მოგესალმებით ზუგდიდში და მაყურებლებით. დღეს ხუთშაბათია, 9 დეკემბერი, საღამო 7-ის ნახევარი და ტრადიციულად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერშია გადაცემა „პასუხობს მოძღვარი“. მე მისი წამყვანი დიაკონი გურამ გალობლიშვილი გახლავართ, ხოლო დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის ბიჭვინთის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით კონჯარია. მოგესალმებით, მამა დავით. მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მობრძანებისთვის და დაგლოცით. ღმერთმა დაგლოცოს და ღმერთმა მშვიდობა მოგმადლოს თელს ქვეყანას. დიდი მადლობა. პირველი კითხვა ასეთი გახლავთ. ლუკას სახარებაში წერია, რომ ერთი ჯვარცმული ავაზაკი ლანძღავდა და მეორემ რაც გააკეთა, ვიცით, და მათეს და მარკოზის სახარებაში წერია, რომ ორივე ჯვარცმული ავაზაკი ლანძღავდა იესოს. რატომ არის ასე სხვადასხვანაირად მოცემული სახარებებშიო? წერს ერთ-ერთი ჩვენი მაყურებელი. რომელს დაგვიტოვა ეს კითხვა და დიახ, აქ არ ეწინააღმდეგება ეს სახარებები ერთმანეთს. დიახ, უბრალოდ რა მომენტიდან აღწევს რომელი მახარობელი, ამას აქვს მნიშვნელობა. თავიდან ასე იყო ნამდვილად, რომ ორივე ავაზაკი აყვედრიდა მაცხოვარს, ხოლო შემდგომად, როდესაც მარჯვნი მყოფმა ავაზაკმა აიგონა უფლის სიტყვები, რომელიც ბრძანებდა, რომ მიუტევე უფალო რამე თუ არ აიციან რასა იქმან, ამან იმოქმედა ძალიან დიდად მასზე. მან გაიგონა, განიმშვალა აი ამ სიტყვებით, ღვთაებრივი ღმერთი იგრძნო ამ ადამიანმა, რომელსაც ეძებდა, რა თქმა უნდა, მისი ცხოვრების მანძილზე და ეძებდა ჭეშმარიტებას. მიუხედავად მისი ავაზაკობისა, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს აქვს სინდისი და ყველა ადამიანი ცდილობს, რომ ადამიანობა შეინარჩუნოს, მიუხედავად შეიძლება ავაზაკობისა, იქაც ცდილობდა, რომ რაღაც დაეცვა, რაღაც წესი, ადამიანობის წესი დაეცვა და ამის მაგალითები ჩვენ გვაქვს შეიძლება ცხოვრებაში, თუ როგორ მოქცეულან დიდი ცოდვილი ადამიანები და განხთარა ღვთისმოყვარენი, ღვთისძალზე დამდგარნი და შეიცნო რა მაცხოვარი და გასაოცარია, რომ ჯვარცმულში შეიცნო ღმერთი ამ ადამიანმა და რა თქმა უნდა შეღაღადა უთხრა მეორე ავაზაკს, რომ ჩვენ რაც გჭირს, ჩვენი ცოდვის გამო გჭირს და შეიძლება ითქვას, რომ ესენი არ არის გამორიცხული, რომ თანამონაწილენი ყოფილიყვნენ, ერთად აყვანილი ყოფილიყვნენ რაღაც დანაშაულზე და იცნობდნენ კიდევ რაც შეიძლება ერთმანეთს ეს ადამიანები და აი ეს ადამიანი კიდე კაცთა ცოდვის გამო იტანჯებაოდა შეღაღადა მაცხოვარს უფალს, რომ მომიხსენე მე უფალო, ოდეს მოხვიდეს უფევითა შენითა. საოცარი სიმდაბლე გამოიჩინა, უთხრა, რომ ოდესაც მოხვალ უფალო კაცობრიობის განსაზღვრად, კი არ მაცხოვნე, უბრალოდ გამიხსენეო, რომ ვარსებობო. აი უბრალოდ შენს თვალსაწიერში და საოცარი სიტყვები მიიღო პასუხად, რომ დღეს ჩემთან ერთად იქნები სასუფეველშიო და აი სინანულით შევიდა და ცხონდა მარჯვნი მყოფი ავაზაკი, რომელსაც ეკლესია კეთილგონიერ ავაზაკს უწოდებს. კეთილი მამაო, Facebook კითხვებიც შემოდის უკვე ნელ-ნელა, აქტიურდება ჩვენი მაყურებლები. კახაბერი გწერს, მაინტერესებს ძილში დაცემა რატომ ითვლება ცოდვად? ეს ხომ ჩვენგან დამოუკიდებლად ხდება? დიახ, ესეც ხდება, რომ დამოუკიდებლად ხდება, მაგრამ ამ შემთხვევაში წმინდა წერილი გვეუბნება იმის შესახებ, რომ ადამიანი საღამომდე არ უნდა შეეხოს სიწმინდეებს, უნდა იყოს სინანულში, მეტანიები აღასრულოს და თქვას აღსარებაში მოინანიოს ეს ცოდვა, რადგანაც ნაკროვანებისა გამო, ზოგჯერ ამ პარტავნებისა გამო გვემართება ეს ყოველივე, რათა ჩვენი დაცემული ბუნება შევიცნოთ და ღმერთს სათნო ეყოფა ადამიანის ღვთის მსხვერპლი, ღვთისა არ სული შემოსული, გული შემოსული და დამდაბლებული. აი ხშირად ჩვენ გვემართება ისე, რომ კარგი გონია საკუთარი თავი და ეს განპირობებულია იმით, რომ ეს ხშირად გვემართება ეკლესიურ ნაწილს განსაკუთრებულად, რადგანაც წლები დავდივართ ტაძარში, დიდ ცოდვებს აღარ ჩავდივართ და
გონია რომ ესე ვთქვათ სხვა ადამიანებზე შეიძლება უკეთესი ვიყოთ, არადა წმინდა მამები პირდაპირ გვეუბნებიან რომ აღსარების შემდგომ ადამიანმა მთელი ცხოვრების მანძილზე უნდა იგლოვოს მისი ცოდვები. როგორც ამბობს დავით მეფსალმუნი, ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის და აი ამ ცოდვათა გახსენებით ადამიანში იშვება გულშემოსრულება, გულის ტკივილი, საკუთარი ცოდვებისა გამო, რაც არის საფუძველი სიმდაბლისა და სიყვარულისა, რა თქმა უნდა და აი ეს ხშირად გვავიწყდება და იმიტომ გვემართება ჩვენ ესე ვთქვათ, ჯერ სულიერად ვეცემით და შემდგომ ეს ხორცილში აისახება და ისე უნდა წამოდგეთ, რა თქმა უნდა, და ვადიდოთ და ვადიდოთ მუდამ ჩვენი უფალი იესო ქრისტე. კეთილი მამაო, ბექაკ წერს ოჯახის წევრების, ვინც არ ვიცი მონათლული იყო თუ არა, პირად ლოცვებში მოხსენიება შეიძლებაო? ეს ალბათ ბაბუებს და ბებიებზეა, გარდაცვლებზე. მე ეს წინაბრები ალბათ. დიახ, ეს შეკითხვა მახსოვს რომ დაუსვეს ღირს მამა გაბრიელს. დიახ. და მან ისეთი რამ უპასუხა რომ ძველად ინათლებოდნენო ადამიანებიო და არცოდნის შემთხვევაშიო ჩვენ ცუდით არ უნდა ვიფიქროთ და კარგით უნდა ვივარაუდოთ და ის უფრო დიდი ცოდვა იქნებაო რომ მონათლული იყოსა და არ მოიხსენიოთ. ამიტომ რა სავარაუდოთ მონათლული იქნებოდნენ, ნუ დაზუსტებით არ ვიცით, უნდა მოიხსენიოთ რა თქმა უნდა. რას გვეტყვით განსჯის შესახებო ესეთი კითხვა? ეე განჯი არის აზროვნებასთან დაკავშირებული რა. როდესაც ადამიანი განჯის აი ამ თუ იმ მოვლენას. მაგრამ აი მაგალითისთვის ავიღოთ, აი შვილს შენიშნოს, როდესაც ვაძლევს მშობელი, მას ხო უყარს მისი შვილი და აუცილებლად უნდა მიცეს შენიშნა ან განსაჯოს, ესე ვთქვათ, მისი შვილი. აქ ხო განკითხვა არ არის ეს. მშობელმა ხო უნდა მიიღოს რაღაცნაირად ზომები და უშვა თუ არ დადის სკოლაში წავიდა და არ დადის თურმე სკოლაში ან აცდენს ან უპასუხისგებლოთ ექცევა საგნების სწავლას ძინავს გაკვეთილზე ან თუნდაც შეიძლება ესე ვთქვათ რაღაც ცუდად ეპასუხება მასწავლებელს. აი ამ დროს მშობელმა უნდა მიიღოს რა თქმა უნდა ზომები, დაესაუბროს მის შვილს, აუხსნას ამის შესახებ თუ რამდენად აუცილებელია ცოდნა, რამდენად აუცილებელია რომ კარგი სპეციალისტი გახდეს მომავალში და ეს აი ეს არის სიყვარულით ადამიანისადმი მოპყრობა. თუ გვიყვარს ადამიანი, მაშინ ჩვენ მას რა თქმა უნდა არ განვიკითხავთ და ვზრუნავთ მასზე და თუ არ გვიყვარს ადამიანი, მაშინ განვიკითხავთ რა თქმა უნდა ადამიანს. კეთილი. თამარი გწერს ვაქცინაციის შესახებ რა აზრის ხართ მამაო? დიახ, ამის შესახებ ჩვენ ვალდებულნი ვართ თქვენამდე მოვიტანოთ წმინდა სინოდის გადაწყვეტილება. თქვენ იცით რომ წმინდა სინოდმა ვაქცინაციაც და არ ვაქცინაციაც დატოვა ადამიანის, ასე ვთქვათ, ნებაზე. დიახ. და ადამიანის გადასაწყვეტია ის, აიცრება თუ არ აიცრება და აბსოლუტურად ადამიანი ამ ხრივ თავისუფალია და ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ აი ტაძარი არასოდეს არ განასხვავებს ადამიანებს. ყველა ჩვენი შვილები არიან, ვინც აცრილია, ვინც არ არის აცრილი, ჩვენთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამას. უბრალოდ ეკლესია ვერავითარ შემთხვევაში, როგორც ბრძანა წმინდა სინოდმა, ვერ იქნება ესე ვთქვათ პროპაგანდის გამწევი ვაქცინაციის. ეს ადამიანმა თვითონ უნდა გადაწყვიტოს, მისი ჯანმრთელობაა ეს, მისი უფლებაა და საერთოდ სამედიცინო სფეროა და ეს არ არის ჩვენი სფერო. იქ არის რა თქმა უნდა ბიოეთიკის საკითხები, შეიძლება მორწმუნე ადამიანისათვის ვთქვათ, ვიცით გარკვეული სახის ვაქცინები აბორტ გაკეთებულ რაღაც უჯრედზე არის დაშენებული თავის მომზადების პირველ სტადიაზე, შემდგომ რამოდენიმე სტადიას გადის, როგორც ჩანს ეს ვაქცინა იქ აღარ არის, მაგრამ ნუ დამზადების საწყის ეტაპზე არის ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა აქ უნდა გაითვალისწინოს ალბათ მორწმუნე ადამიანმა ეს ყოველივე და არჩევანი გააკეთოს ისეთ ვაქცინაზე, რომელიც იცის რა არის და როგორ წარადგება მის ჯანმრთელობას. კეთილი მამაო. მზაური გწერს, მაინტერესებს ზეცაში ანუ სამოთხეს გულისხმობ, რატომ არ არის ბიბლიაში კარგად ახსნილი? მაინტერესებს თქვენი აზრი, რა ხდება სამოთხეში, იქ რა ვითარებაო? პავლე მოციქული, როდესაც ატაცებულ იქნა მესამე ცაზე და ნახა ის დიდება ღვთისა, რომელიც ენით აღუწერელია და კალმით ვერ დაიწერებოდა. ესე იგი
ეს არის აღმატებული სიხარული, სადა იგი არ არის ჭირი, მწუხარება, არაურო არც ასულთქო, არამედ სიხარული და ცხოვრება იგი დაუსრულებელი. ანუ ბედნიერება და სიხარულის განცდა არის დაუსრულებელი ღმერთთან ყოფნისა. და პირობითად, როდესაც მაცხოვარი სასოფელოზე საუბრობდა, ხინს და ქორწილს ადრიდა. აი ამ რაღაც დიდ სიხარულს, აღმატებულ სიხარულს ზეციერ მამასთან ყოფნის. და რომელსაც რა თქმა უნდა ადამიანი იგემებს ეკლესიური ცხოვრებით ამ ქვეყნად, ღვთისმსახურებით და ეს არის ალბათ ის, რაც ადამიანს ელოდება და ის ბედნიერება, რომელიც ენით აღუწერელია და ვერანაირი ამ ქვეყნიური კეთილდღეობა შესადარადაც კი ახლოსაც ვერ მივა იმ ნეტარ მდგომარეობასთან, რაც არის ცათა სასუფეველში ადამიანისათვის განზადებული. კეთილი ლუკა გვწერს სკოლის მოსწავლე როგორ მოიქცეს დილის ლოცვებზეო. დიახ, დასაწყისი ლოცვები, დასაწყისი ლოცვები ლუკა წავიკითხოთ. შეიძლება ერთი გვერდი წაიკითხო. სრულიად საკმარისი არის დასაწყისისთვის ეს. აი შეიძლება ზეპირათაც ისწავლო, ზოგჯერ ვერ მოასწრო და გზაში თქვა. ერთ-ერთი მოძღვარი ამბობს, გამოცდილი მოძღვარი, რომ სახში ჭამას ვერ ასრებო, ქუჩაში ხო ჭამ, რომ მიდიხარ ისეო და ლოცვაც ისეა. შეიძლება ვერ მოასწრო სახში, ვერ ადგია დროულად რაღაცა, ამიტომ გზაში წაიკითხო, მამოოჩვენო თქვა, ესეც საკმარისია დასაწყისისთვის, მოკლე ლოცვა თქვა, თქვა ძილისაგან აღდგომილი ესეც თქვა და ესეც საკმარისი არის მოსავლისათვის. კეთილი, კოვიდ პასპორტებზე რას ფიქრობს მამაო? ნატალი გწერს ესეთ კითხვას. დიახ, ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ რა თქმა უნდა ველოდებით უფრო გარკვეულ პასუხს და დადგენილებას წმინდა სინოდისაგან, თუმცა ჩვენ გვაქვს ამის შესახებ გარკვეულად გამოთქმული წმინდა სინოდის მოსაზრება და დადგენილება, რომ აცრა უნდა იყოს ნებაყოფილობითი. დიახ. აი ამ კონტექსში ვერაფრით ვერ ჯდება კოვიდ პასპორტი, იმიტომ რომ ადამიანებს გარკვეულწილად შეიძლება იძულებული გახდეს ადამიანი აიღოს კოვიდ პასპორტი. მე ერთმა ახალგაზრდამ მკითხა, რომ უბრალოდ რა მაქვს და სამ ჩემაშვილმა მკითხა, რომ უნდა ავიცრაო და ძალიან კარგი მეთქი და ჯანმრთელობისთვის იცრები მეთქი და არა, კოვიდ პასპორტისთვის ვიცრებიო და რანაირად მეთქი, საბუთის გამო ვიცრები თქო და ხო აბა კოვიდი გადატანილი მაქვს კი იცი და რაღაც დამემართებაო, მაგრამ შეიძლება იძულებული გავხდეო რომ ავიღო, ესე იგი კოვიდ პასპორტი და ამიტომ ავიცრაო და ეს ფიქრობ არ არის სწორი, რადგანაც წამალი არის ჯანმრთელობისთვის და არა რაღაც საბუთებისთვის ადამიანს და აი ალბათ ეს ამაზე ამის გადახედვა მოხდება, რადგანაც ფიქრობ ნამდვილად რომ ჭამის უფლება ყველას აქვს, კვების უფლება და არ შეიძლება ადამიანები განვასხვაოთ, საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით ყველა ადამიანი თანაბარ უფლებიანია, არ უნდა იყოს პრივილეგირებული ადამიანები და აქ არის საუბარი კვებაზე, რაც აუცილებელია, ადამიანის უფლება იკვებოს და ადამიანს უნდა ქონდეს უფლება შევიდეს და ისიც ადამიანის უფლება აიცრას თუ არ აიცრას. არ აიცრას, რა თქმა უნდა და მით უფრო მამაო, როდესაც ჩვენ ვიცით რომ არის ნამდვილად გადამდები დაავადები, როგორც არის ტუბერკულიოზი, შიცი და ასეთ ადამიანებს არავითარ შემთხვევაში არანაირი ვალდებულება არ აქვს რაღაცა საბუთის წარდგენისა სასადილოებში. არა და ვიცით ამის შესახებ რამდენად ეს საშიშია და ესე ვთქვათ აირწვეთოვანია და გადამდებიც არის ერთგვარად და ტუბერკულიოზი და ამიტომ რატომღაც ამ ადამიანებს ესე იგი საზოგადოების გაყოფა აცრილებად და არაცრილებად ფიქრობ ეს არ არის სწორი და კი მამო რაც უნდა მოხდეს ამაში კორექტული. კეთილი, ესეთი კითხვა არის. ასეთი დიალოგი მომისმენია, თუ ადამიანი ბოლოს მაინც კვდება, რატომ გააჩინა ღმერთმაო? რა სიტყვით ამის შესახებ? ადამიანი არასოდეს არ კვდება. დიახ. ადამიანს აქვს დასაწყისი და დასასრული არასოდეს არ აქვს. მხოლოდ გარდაიცვლება ადამიანი, ხოლო სხეული მიეცემა საუკუნო ძილს, ვიდრე ქრისტეს მეორედ მოსვლამდე. და პიროვნება, რაც ჩვენში აზროვნებს, ეს არ არის ძვალი და ეს არ არის მატერია. ჩვენში აზროვნებს და ჩვენი შემოქმედებითი უნარი, ეს არის სულთან დაკავშირებული. ჩვენ გვაქვს პატარა გონება და დიდი გონება, რომელიც სულიერია და ადამიანი თავისი არსით წარდგება უფლის წინაშე და რომს გინდოდეს, ვერასოდეს ვერ მოკვდები. ისე არის ადამიანი შექმნილი, უკვდავი არსებაა ადამიანი.
და მხოლოდ გარდაიცვლება გარემოს იცვლის ადამიანი წარდგება უფალთან და უკვე პირველად როდესაც ჩვენ დავიბადეთ ეს ჩვენ და დაუმსახურებლად დავიბადეთ ხოლო რა გვინდა მომავალში ეს ჩვენზე არის უკვე დამოკიდებული გვინდა უფალთან ყოფნა თუ არ გსურს უფალთან ყოფნა უფალი აბსოლუტურად არაძალებს ადამიანს ამას ადამიანმა თვითონ უნდა გააკეთოს არჩევანი სურს თუ არა მას მის შემოქმედ ღმერთთან მარადიულად გაიხაროს თუ სურს ღვთის გარეშე იარსებოს და ეს ჩვენი არჩევანია მხოლოდ და მხოლოდ კეთილი ესეთი კითხვა არის მარიამ ექცეს 2022 წლიდან შემოდის ჩიპები ეგრეთ წოდებული რომელსაც კანქვეშ ათავსებენ და ზედ იქნება პირადი ინფორმაცია და საბანკო ინფორმაციაო რა აზრის ხართ ამ თემასთან დაკავშირებით? ეს რამდენად სანდოწყარო არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ თემაზე ვისაუბროთ, შესაძლებელია მართალიც იყოს. ეს რაღაც ეს დღეებია, რაღაც ეს ინფორმაცია გაჩნდა, ნუ არ ვიცი, წყარო უცნობია ამის შესახებ. რა თქმა უნდა, ადამიანმა თავის ჯანმრთელობა არაფერს არ უნდა არანაცვალოს. ჩვენ ვიცი თუ ზოგადად მობილურსაც აქვს თავისი დასხივება ადამიანზე. და ვიცით რომ აი ინტერნეტის ოჯახში ჩართულობა Wi-Fi-საც კი სულ მუდმივად არ არის ჯანმრთელობისთვის სასარგებლო. ღამე უნდა გაითიშოს მაინც რა. და ახლა სულ მუდმივად რაღაცის ელექტრონული საშუალების ჩადება ჯერ კამქვეშ, რამდენად ესე ვთქვათ სასარგებლო იქნება ადამიანის ორგანიზმისათვის, რო არ ვთქვათ მის ესე ვთქვათ ბიბლიურ აპოკალიფსურ ნიშნებზე ჩვენ ვიცით რომ წერია აპოკალიფსის მე-13 თავში გამოცხადებაში რომ მხეცი როდესაც მოვა ის თავის ნიშანს დაადებს ადამიანებს და ამ ნიშნის გარეშე ადამიანები ვერ იყიდიან და ვერ გაყიდიან და რაღაც ეს ყველაფერი ერთის მხრივ გავს ძალიან ამ აპოკალიფსურ მოვლენებს და უკვე ამ ტექნიკური საშუალებების მიერთება უკვე მასთან ეს არის უკვე დროის საკითხი და რა თქმა უნდა ადამიანმა უნდა გააკეთოს სწორი არჩევანი და თავის ჯანმრთელობა არაფერს არ უნდა ანაცვლოს. კეთილი. მანენ აქვს წერ სინანულის მოსაპოვებლად ადამიანს რისი გაკეთება შეუძლიაო? აი სინანულისათვის ადამიანისათვის ძალიან კარგი არის ცოდვების გახსენება. ადამიანს უნდა ახსოვდეს მისი ცოდვები და უნდა ტიროდეს ადამიანი მისი ცოდვების გამო. ადამიანი არ უნდა მიეცეს უიმედობას, ორი აზრის უნდა ეშინოდეს ადამიანს. ერთი რომ წმინდანია და მეორე ვერცხონდება. ეს ორივე აზრი არის ეშმაკისაგან. როდესაც ადამიანს გონია რომ ეშმაკი მიაწვდისას რომ ვერცხონდება, მან უნდა გაიხსენოს თუნდაც ჯვარცმული ავაზაკი რომელიც უიმედურესობა ბოროტისაგან არის, როგორც წმინდა ივანე უფრო პირი ბძანებს. უბრალოდ ეს აი არც ის რომ ვერ ცხონდება და არც ის რომ წმინდანი არის, რა თქმა უნდა. დიახ და კიდე რო წმინდანია ეს იმ უმალვე უნდა იცოდეს ადამიანმა რომ ბოროტი ეჩურჩულება და ბოროტი აწვის აზრებს და ადამიანი აი ასეთ დროს კარგი არის სინანული და ზოგადად სინანული და ცოდების გახსენება მრავალ სულიერ წინააღმდეგობას დააძლევინებს ადამიანს, როდესაც წმინდა მამები გვასწავლიან იმის შესახებ რომ აი განკითხვის ცოდვა გვებძვის მთელი კვირის განმავლობაში ვიღაცამ რაღაცა დაგვიშავა და არაფერს შუაში აღარ არის ის კაცი ეშმაკი გვიტრიალებს უკვე იმ აზრს ან რაღაცა გულისტქმებია სხვადასხვა. აი ადამიანი ასე დროს ცოდებს უნდა იხსენებდეს და სინანულში უნდა სინანულით მიმართავდეს უფალ შეწყალებას და ეს აზრები ყველაფერი დემონები გაქრებიან რა თქმა უნდა ადამიანისადმი. ნინო ქცეს როგორ გაცემდით იმ ადამიანებს პასუხს რომლებიც ქრისტიანობას ადამიანის ხელოვნებით შეთხზულს უწოდებენ და სასულიერო პირებს ადამიანთა მანიპულატორებს? დიახ, საოცარი არის რომ ქრისტიანობა გავრცელეს ადამიანებმა რომელნიც იყვნენ მეთევზურები. ისინი იყვნენ ადამიანები, უბრალო ადამიანებმა შეძლეს ის, რომ იმპერია მოაქციეს და ცეცხლითა და მახვილით 300 წელი ებრძოდნენ ქრისტიანობას, მაგრამ ქრისტიანობა გახდა სახელმწიფო რელიგია და იზეიმა გამარჯვება კონსტანტინე დიდის დროს. ეს თუნდაც იმის ეს არის მიმანიშნებელი იმისა, რომ ქრისტიანობა არ არის ადამიანური რელიგია, ის ადამიანური რო ყოფილიყო, გაქრებოდა.
ერთ-ერთი ნიშანი კიდე ძლავრი ნიშანი ქრისტიანობის ჭეშმარიტებისა გახლავთ ბერმონაზნური ინსტიტუტი, რომელიც მსგავსი რამ უცხოა დედამიწისათვის, მსგავსი რამ არსად არ ხდება, რომ ახალგაზრდა ადამიანები მიდიოდნენ და ჩერდებოდნენ წლების და ცხოვრების მთელი ცხოვრების მანძილზე. ჩვენ ვიცით ბუდისტური სკოლები, სადაც რამდენიმე წლით მიდიან ადამიანები, ორთაბრძოლას სწავლობენ, მერე ბრუნდებიან ჩვეულებრივ ცხოვრებას, მაგრამ ის, რომ ადამიანი მთელი ცხოვრება მიდიოდეს და ბედნიერი იყოს, საკითხავია, რა ახარებს ადამიანს ასე მარტო ტყეში, მარტოობაში, ხო, რა არის საკვები, რომლითაც ის იკვებება, თუ არა ღმერთი, თუ არა ღმერთთან მიახლება და ის ნეტარი მდგომარეობა, რომელიც ელოდება ადამიანს მომავალ ცხოვრებაში. და ესეც მიმანიშნებელია, რომ ქრისტიანობა არის ჭეშმარიტი რელიგია, რადგანაც მსგავსი მოვლენა არცერთ რელიგიაში არ არის, როა ესე ათასობით ადამიანი ბერად და მონაზვნად აღიკვეცებოდეს. კეთილი, რატომ იწერება ლოცვები ხუცური დამწერლობით? ზოგადად რა მნიშვნელობას უნდა ვანიჭებდეთ ნუსხა ხუცურსო დავითი გწერს? დავით, ჩვენ ვართ ისერი, რომელსაც გვაქვს გამორჩეულად სამი დამწერლობა და ჩვენი წინაპარი ყველაფერს თავის ადგილას იყენებდა, ანუ ნუსხა ხუცურით, ასომთავრულით იწერებოდა ტაძრები, ასევე ასომთავრულით სამთავრობოდ ადგენილებებიც იწერებოდა და მხედრულად იწერებოდა საერო ლიტერატურა. და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი, რომ ესე ვთქვათ, ყველაფერი მდიდარი, ყველაფრით მდიდარი ვართ ჩვენ. სამი დამწერლობა არის ერები, რომელთაც ერთი დამწერლობა. სამწუხაროდ დღეს კიდე ისე ვერ ვიყეხლა, აი ასომთავრული დამწერლობა რამხელა სიმდიდრე არის და ფაქტიურად რომელსაც ინახავს ეკლესია, ეკლესია ინახავს საეკლესიო წიგნები, საფთისსახურო წიგნები ხუცურად და ასომთავრულად არის და ჩვეულებრივად კითხულობენ მამები, აი მამაგურამი საფთისსახურო წიგნები არის რა თქმა უნდა ხუცურად და ჩვენ ამ წიგნებით სარგებლობთ ჩვეულებრივად. კეთილი. საფთისსახურო დამწერლობაც შეიძლება უწოდოთ, ანუ თუ დიახ, საფთისსახურო, კი, დიახ. ხუცური მშვენივრად გამოითქმის, ანუ სამღვდელო ესე ვთქვა დამწერლობა, რომლითაც ეკლესია, მონასტრები ესე იყენებდნენ ამას, ამ ანბანს, არაჩვეულებრივ ულამაზეს ანბანს. ნამდვილად. და სამივე ანბანი, რა თქმა უნდა, არის გამორჩეული, ლამაზი და მშვენიერი და დიდებული. კეთილი, რა ზრის ხართ ჯვარცმა, რომ იკითხება უკუღმაო, ამცრა ვაქცინით ჯოჯოხეთისთვისო, ცოტა ვერ მივხვდი კიდე. ხო, ნუ რაღაც შეიძლება იმას ასოებს რაღაც ესე განმარტავენ, რა ვიცი, ახლა ამის შესახებ ცოტა ვერაფერს გეტყვით ამის შესახებ. სკნილის დატვირთვაზე გვესაუბროს მამაო მარიამი წერს და მისი ერში გამოყენება თუ შეიძლება, თუ არ გვაძლევს კურთხევას ხუდელიო და ფსალმუნის კითხვის. დიახ, ფსალმუნის ტარებაო, ეს ფსალმუნები როა. დიახ, პატარა ფსალმუნი. საერთოდ სულიერი მოძღვრის თუნდა ხდებოდეს ადამიანის განვითარება. სულიერი მოძღვარი მარიამ არის ადამიანი, რომელიც აი პირობითად შეიძლება უწოდოთ მას მწრთნელი. აი თვით დიდ ფეხბურთელებსაც კი ყავთ მწრთნელები და თვალებში უყურებენ და ყველა სულ რო მრავალგზის ოლიმპიური ჩემპიონი იყოს, მწრთნელის გარეშე არ ვითარდება ადამიანი, რადგანაც ადამიანს ჭირდება ამზდელი, რომელიც მას გარედან უყურებს. ჩვენ არ გვაქვს შესაძლებლობა, რომ გვერდიდან უყურებდე ჩვენს თავს. ამიტომ ის თვალები, რომელიც გამოცდილი თვალები, რომელიც მომზერილი არის ჩვენზე და მეგზური არის ეკლესია, მოძღვარი, რომელიც დადგენილი არის ამზდელად და ჩვენს მასწავლებლად, ჩვენს უფალთან უფლის გზაზე დამყენებლად და უფალთან მიმყვანებლად, აი ეს პროცესი და ამ პროცესში ჩართული არის, რა თქმა უნდა, მოძღვარი თქვენთან ერთად. მასთან ერთად სულიერ საკითხებს წვრთნანებშიც კი უნდა გადიოდეთ რა და ლოცვა კურთხევის გარეშე არაფერი არ უნდა გავაკეთოთ. და ჩვენი ინტენსიური ტაძარში სიარულის შედეგად საფეხურები არის, რომლითაც ჩვენ ფსალმუნებსაც დაგვავლებს მოძღვარი, სახარებასაც, ფსკნილსაც. და ფსკნილი, რა თქმა უნდა, ეს არის არაჩვეულებრივი საშუალება ლოცვის გახსენებისა, რომ ადამიანმა მუდმივად გაიხსენოს ლოცვა, მას ეს ფსკნილი არის საშუალება, რომელიც აი ერთგვარი კონცენტრირებას ახდენს, სტიმულს გვაძლევს ჩვენ, რომ ვილოცოთ და
ძალიან კარგი არის ფსკნილის დარება, რა თქმა უნდა, ადამიანისათვის. აი მეც ახლაც მაქვს პატარა ფსკნილი, რომელიც ესეთი ძე მაქვს შემოხვეული და აი ამ ფსკნილით ადამიანი ამ ფსკნილის ტრიალითაც ვამბობ ზოგჯერ იესოს ლოცვას და ეს არის ძალიან კარგი წესი. კეთილი მამაო, შვიდგზის ლოცვას კითხულობ, როცა გადამიცდება, გამოვტოვოთ როგორ მოიქცევა, აი კონკრეტულ დროს როცა ვერ აღარ. იქ მე მოვსრები ვარ, ოდესაც უწმიდეს, დავუალებია ჩვენ 9 საათიან ლოცვის დროს საღამოს წაგვიკითხია ძილად მისთვის ლოცვები და 12 საათიანიც მაგ დროს გვითქვია. და ესე დავუალებია, ადრეც კი შეიძლება, რომ თუ ვერ ასწრებ და გადაცდომითაც რა თქმა უნდა შეიძლება და ძალიან კარგი არის ღმერთმა დაგლოცოთ, რომ აი ეს წესი რაც უწმიდეს მაგ გასწავლა, შვიდგზის ვადიდო თუფალი, ეს იქნება გზაში თუ მოგზაურობაში თუ სახში, ძალიან კარგი წესია, რომ შვიდჯერ უფალი გავიხსენო და შვიდჯერ ვადიდოთ ჩვენი კაცმოყარე ღმერთი, რომლის წყალობითაც ჩვენ ყველანი ვართ. კეთილი. ბაბუა ჩემი 1941-45 წლებში დაიკარგა ომში. მაინტერესებს, რა შემიძლია მისთვის გავაკეთო? არ ვიცი, მონათლულია თუ არა და როგორ მოიხსენიო? აი ზოგადად ამ საკითხთან დაკავშირებით არსებობს მოსაზრება, რომ მაინც ჩვენი წინაპრები ინათლებოდნენ და ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ ისინი იყვნენ მონათლულები. თუ არ ვიცით მით უმეტეს რა, იმიტომ რომ თუ როცა ვიცით სამწუხაროდ ამის შესახებ და უნდა რა თქმა უნდა მოიხსენიოთ. ზოგადად ალბათ მათ გამო ზოგადად საერთო წესის აგებაა მოხდებოდა. ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ სამამულო ომში დაღუპული ადამიანებისთვის ერთიანი წესისაგება მოხდებოდა, მაგრამ კონკრეტულად შეგვიძლია ჩვენ მივიდეთ მოძღვართან ეკლესიაში და უფრო კონკრეტულად გავიაროთ ეს საკითხი რა. და მოხსენიება რა თქმა უნდა ძალიან კარგი არის ბაბუასი რა. რა თქმა უნდა უნდა მოიხსენიოთ. კი, ვისაუბრეთ დასაცავიდან ამის შესახებ და საპატრიარქოს არზე ყოველ დილით უსმენ ლოცვებს, დილის ლოცვებს, მაგრამ თუ სხვა საქმესაც ვაკეთებ ზოგჯერ თან პარალელურადან საქმეს ვაკეთებ და თან მესმისო. მაინტერესებს ეს მეთვლება თუ არა იმაში, რომ დილის ლოცვას ვასრულებ, ლოცულობ. კი, კეთვლებათ. საერთოდ ლოცვა როდესაც ვუსმენთ ჩვენ, თუ აუყვებით ლოცვას ჩვენ რო ვისმენთ, აი ხო არის რომ სიმღერა გვესმის და ამ სიმღერას აუყვები და მღერი ვარ ჩვენც. კი. აი ლოცვა როდესაც ესმის ქრისტიანს და ყურა მიყურადებულია, რა თქმა უნდა ეს ლოცვა ლოცვად ეთვლება ადამიანს და შეიძლება მესანთლე ტაძარში სულ დაკავებული იყოს ან სტიქაროსანი წირვალოცვის დროსაც საქმეს აკეთებდეს, ჭრიდეს, მაგრამ მას ეთვლება წირვალოცვაში ეს მსახურებაში ეს მისი მუშაობა და ამიტომ შეიძლება რა თქმა უნდა, თუმცა ჩვენ ისე არ უნდა გავაკეთოთ, რომ შეგვეძლოს ლოცვის წაკითხვა ან მოსმენა, რომ დავდგეთ და მაინც სპეციალურად ესე ვთქვათ, მუშაობდეთ. ესეც ახაც საჭიროა განვასხვაოთ ეს საკითხი, მაგრამ თუ სავალდებულოა იმ დროს რომ რაღაცა გავაკეთოთ, გააკეთეთ და მოუსმინეთ. კეთილი. ბარბარე გწერს, აი ლუკას სახარებაში წერია ერთი ჯვარცმული და მეორე ერთი და ორივე ლანძღავდა, მე ეს წინაზეც მოგწერეთ თქვენ ქალბატონო ბარბარე ეს კითხვა და მე უკვე დამახსოვრებული მქონდა ეს კითხვა და ამით დავიწყეთ ჩვენი გადაცემა და შეგიძლიათ გადაახვიოთ და დასაწყისი არის ზუსტად თქვენი კითხვის თქვენ კითხვაზე პასუხის გაცემით იქნება დასაწყისი. ანუ თქვენი კითხვით დავიწყეთ უკვე და გასაუკუ მამაო პასუხი. ესეთი კითხვა თამ მოგწერს, გამარჯობა. ნამდვილი ქრისტეს შობა როდის არის? წესით ხომ 25 დეკემბერს იშვა ქრისტე? დიახ, ნამდვილად და ჩვენ გალობთ კიდევაც ეკლესიაში 25 დეკემბერსა. უბრალოდ ძმებოდა დებო, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ საქართველოში მოქმედებს ორი კალენდარი, სახელმწიფოს აქვს თავის კალენდარი და ეკლესიას აქვს თავის კალენდარი და ეკლესია აღნიშნავს ქრისტეს შობას 25 დეკემბერს, ოღონდ საეკლესიო კალენდრით და სახელმწიფოში ამ დროს არის 7 იანვარი. ანუ ჩვენ 25 დეკემბერს აღნიშნავთ, ოღონდ საეკლესიო კალენდრით და ყველა საეკლესიო დღესასწაულს აღნიშნავთ საეკლესიო კალენდრით და საერო დღესასწაულებს აღნიშნავთ საერო კალენდრით და ამ ორი კალენდრის ერთმანეთში არევა და დღესასწაულების სხვადასხვა კალენდრით აღნიშნა არ არის სწორი, რადგანაც 13 დღით სახელმწიფო კალენდარი უსწრებს საეკლესიო კალენდარს და ეს ძალიან მარტივია. ანუ სახელმწიფო დღესასწაული როგორც არის 26 მაისი,
ქალთა დღე თუ სხვა დღესასწაულები თუ რამ არსებობს, სახელმწიფო დღესასწაულები ამას აღნიშნავთ სახელმწიფო კალენდრით, ხოლო საეკლესიო დღესასწაულებს აღნიშნავთ საეკლესიო კალენდრით, რომელიც 13 დღით ჩამორჩება სახელმწიფო კალენდარს. საერო კალენდრი, ნუ 7 რო 13 დავაკლოთ, 25 დეკემბერი არის და ჩვენ 25 დეკემბერს აღნიშნავთ, რა თქმა უნდა, ქრისტეს შობას. კეთილი მამა, ახლა მაყურებელია ეთერში. გისმენთ დასვით კითხვა. სალამებით. მამა, დაგლოცეთ. ღმერთმა დაგლოცოთ. დიდი მადლობა მოგზანებისთვის და საინტერესო საუბრისათვის, რომ ასე საინტერესო გვესაუბრებით. მადლობა მამა გურამ. ეს გადაცემა ჩვენთვის მალა მოკლეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა რომ გიყვეთ. ასე გამომდა გამხელობის გამო ხშირად ვერ ვახერხებ ტაძარში მისვლას და ჩვენთვის დიდი შეღავათია ნამდვილად. ეხლა მამაო, ასეთი კითხვა მინდა დავწვა, შეგეკითხოთ. რამოდენიმე ათეული, უბრალოდ 40 წლის წინ მე პირველი შვილი გადამეცვალა, შვილი ბავში 6-7 თვეში იყო. აი ზუსტად პნევმონია მაშინაც არსებობდა ასეთი და ძალიან ძნელად იკურნებოდა და სწორედ გადამეცვალა მაშინ ბავში. Ну и мешенде гракмаунда тазарში წლების განმავლობაში პანაშვიდებს ყოველთვის ვიხდი მოხდის შეწევნი და მადლობა ოფაკს ამისთვის. და მაინტერესებს ერთი რამე, სულ ვიხსენებ როგორც ჩვილი. ჩვილი, ჩვენ ვიცით რომ სული უკვდავია, ვიცით რომ არ კვდება სული. როგორ ხდება ახლა ეს? ამდენი წლების მერე ისევ ჩვილია, ან მე რო წავალი მქვეყნად, რომელ ასაკში უნდა შემხვდეს, ან მე როგორ უნდა შეხვდეთ, აი თუ არის ამის საშუალება, აი მოსაზრება როგორი იქნება, თუ არ შეწუხდებით რომ მიპასუხოთ. დიახ, ქალბატონო, ღმერთმა გიცხონოთ და ცხონებულია თქვენი შვილი. ის ჩვილი იყო, როდესაც თქვენ გააჩინეთ. მე წლები რა თქმა უნდა ისე ემატება მას და უკვე ჩვილი აღარ არის, საკმაოდ 40 წლის ყოფილა უკვე და ადამიანი რა თქმა უნდა ასაკი ემატება ადამიანს, ოღონდ რა თქმა უნდა თქვენ როდესაც წახვალთ უფალთან მას, რა თქმა უნდა შეიცნობთ თუ რომელი არის თქვენი შვილი და ის დასრული იქნება თავისთავად. თავისთავად იმის წლები ექნება, რომელი რამდენი წლისაც არის. და ჩვენ ვიცით რომ როდესაც სწავლება არის ესეთი ეკლესიაში, რომ მეორე მოსვლის ჟამს ადამიანები განახლდებიან და მაცხურის ასაკის იქნებიან სოყველანი. აი ეს ვიცით ამის შესახებ რა. სწავლება როგორი საოცარია ჩვილის წესის აგება. ხო. დიახ, სამწარია. მანუგეშებელი სიტო. დიახ, მანუგეშებელი სიტო, სანატრევლი ჩვილი. კი. კი და მე ნომინტირით თქვენ. კი, თქვენ თავისი ტირაზეთო, კი და დედის სიტყვებია, დედასთან მიმართებაში არის კიდე საოცარი, რომ დედას როგორ ემშვიდობება ბავშვი. რომელიც, ესე ვთქვა, საოცარი სიტყვებია და უფლის უფალი არის ჩვენი შვილების შემწე, გარდაცვლების ყველასი და ეს რა თქმა უნდა ძიმე არის მშობლისათვის ამის ამაზე ფიქრი, მაგრამ ძალიან დიდი ნუგეშია, რადგანაც უფალთან არის. დიახ. და კარგ ადგილას არის და საუკეთესო ადგილას, თუ რამ სადმე შეიძლება ყოფილიყო ჩვენი შვილი. მადლობა უფალს ყველაფრის. აყურებელი ყავს ისევ, გისმენთ დასვით კითხვა. დამლოცეთ მამაო. ღმერთმა დაგლოცოთ. მამაო, თუ შეიძლება ძალიან მაინტერესებს, ხა ზოგადად რაც წამეკითხია და რაც ვიცი, ადამიანი რო გარდაიცვლება ორი დღის შემდეგ, ანუ ორი დღე ტრიალეს მისი სული მის სხეულთან და ასე შემდეგ მე-6 დღეს რა ხდება, მე-9 დღეს და მე-40 დღეს, მაგრამ აი ჯოჯოხეთში რა ხდება, თუ შეიძლება რომ ეს განვიმარტოთ და გვითხრათ და ამასთან დაკავშირებით რო გვესაუბროთ, აი ჯოჯოხეთთან დაკავშირებით. მადლობა. მაცხოვარი ამის შესახებ ხშირად აღწერს სახარებაში, რომ ეს არის ადგილი, სადაც ადამიანი რაღაცნაირად, თუ კი ადამიანი ამ ქვეყნად არ გულისმაყოფს ღვთის ცნებებს, არ შეისმენს უფლის ბრძანებას, არ შეასრულებს უფლის ნებას და არ გამოასწორებს საკუთარ ცხოვრებას, მაშინ მასზე ერთგვარი ესე ვთქვათ შეიძლება ძალის დატანებით მოხდეს აი ამ ყველაფრის სწავლება.
და ეს არის აი ზუსტად გამოსასწორებელი პერიოდი ადამიანისა აი სამწუხარო მდგომარეობაში ყოფნის, როგორც პირობითა თქვა, აი ციხე ავიღოთ რა. ციხე ადგილია, სადაც ადამიანი რაღაც უნდა დაფიქრდეს ყოვლის შესახებ. თუ რა აქვს მას გამოსასწორებელი იქ ციხეში ხო რაღაცას შეუგზავნი და ადამიანი ნუგეშცხებულობს. ანუ უნუგეშოთ არც იქ არ არიან ადამიანები. აქედან ლოცვას ძალიან დიდი ძალა აქვს და თუ კი ეს ლოცვა მოუკლებელი იქნება, დიდად ინუგეშებენ ადამიანები და ღმერთი ყובה ესეთ იგავს ულმობელი მსაჯულის შესახებ, რომ ერთი იყო ულმობელი მსაჯული, რომელსაც ღმერთის არ აეშინოდა და კაცთაგან არ არცხენოდა და ქალი აწუხებდა ერთი და ეუბნებოდა, რომ რაც მეკუთვნის მომეციტო მე ჩემი სამართალიო და ესე იგი ამ კაც საერთოდ არ აინტერესებდა ეს ქალი, მაგრამ შეაწუხა მის ესე იგი მოსვლამ და თქვა, რომ რადგანაც ეს ქალი მე მაწუხებს, რომ მოიშორო, ესე იგი ამ ქალს შეუსრულებ ამ მის ვედრებასო, რომ დამანებოს თავიო და ეს უმობელი მსაჯული რო ესეთიაო, ღმერთი ამბობს, ღმერთი როგორ ფიქრობთ, არ შეისმესო ჩვენს ვედრებასო? ანუ თუ კი იქნება ვედრება ადამიანის მიმართ და რო ჩვენ ესეც საიდუმლოა ღვთისაგან, რომ ჩვენ არ ვიცით ხედრი ადამიანისა თუ სად არის და ეს იმიტომ არის, რომ ადამიანი სულ ოცულობდეს, ესეც ღვთის განგებულებითა, რომ არ შეწყვიტოს ლოცვა, რადგან ის ცხონებულია და სულ მოხსენებაში თუ იქნება ადამიანი, ღმერთი აცხონებს ასეთ ადამიანს და მე მინდა თქვა მამაო ესეთი რამ, რომ ჩვენ ქრისტიანებს, ეკლესიურ ნაწილს, რომელიც ვართ ეკლესიის შვილები, ჩვენ ვერ შევასრულეთ ბევრი რამ, რა თქმა უნდა, უფლის წინაშე, მაგრამ ერთი რამ რაღაც მინდა ვთქვა, ერთი რამ, რის გამოც ვარ გახარებული, რომ ნამდვილად ჩვენ შევასრულეთ მიცვალებულთა მოხსენიების ცნება. აი ეს არის სულიერი სათნოება მიცვალებულისათვის ზრუნვა და ეკლესიური ნაწილი ნამდვილად გამოირჩევა ამაში, ძალიან აქტიურია ეკლესია და მრევლი ეკლესიისა, რომელიც სულ მუდამ იხსენიებს თავის მიცვალებულებს და ესე იგი დროს, ენერგიას, ოფლს ხარჯავს იმისათვის, რომ იმ მოხსენიების დღეებში მოვიდნენ, ძალიან ერთგულად მოიხსენიონ მათი მიცვალებულები, სეფისკვერი შემოაგზავნონ და აი ზრუნვა არის ძალიან დიდი მიცვალებულებისათვის და ეს არის ძალიან კარგი წესი, ტრადიცია, ის საფლავის პატრონობაც, რომელიც ვიცით ჩვენ, ის გაკეთილშობილება, რაღაც ზომიერების ფარგლებში ყველაფერი, საფლავის კურთხევა, ეს არის წესი, ტრადიცია, რომელიც სიხარულს გვრის ადამიანს, რომელიც თავადაც მალე წავალთ ამ ქვეყნიდან და ჩვენი შვილიშვილები გაირბენენ ჩვენ საფლავზე და მომხსენებელი გვეყოლება. ამის იმედი ნამდვილად გვაქვს ჩვენ, რომ ქართველ კაცს აქვს, ქართველ ადამიანს აქვს შესისხორცებული ქრისტეს ცნებები და აი ამ ქრისტეს ცნებებში აქვს ძალიან ღრმად მიცვალებულთა მოხსენიება, ზრუნვა მიცვალებულისათვის და ეს არის ჭეშმარიტი რწმენის გამოვლინება. საერთოდ მიცვალებულზე როდესაც ლოცულობ, ჯერ ხომ მას ვერ ხედავ, მე ვის ავედრებ იმასაც ვერ ხედავ და ეს არის ჭეშმარიტად, სულის უკტავებაშია ჭეშმარიტებაო, მამა გაბრიელის საფლავზე სიტყვები ეწერა მისი და ღმერთმა შეიწიროს თქვენი ეს მოხსენიება მიცვალებულისა, ესეთი განსაკუთრებული და ღმერთმა დაგლოცო და გაგახაროთ. გაიხარით მამო, მაყურებელია ისევ გისმეთ, დასვით კითხვა, ეთერში ხართ. გამომჩვიდობისა. მოგესალმებით. გამლოცეთ მამებო თუ შეიძლება. მერთმა დაგლოცოთ. გაგახაროთ. მე მაქვს ასეთი შეკითხვა. დიახ. მარკოზის სახარების მე-13 მუხლს ეხება ჩემი კითხვა. ჩვენ სულ იესო ქრისტეს როდესაც მოშივდა, მას სურდა ნაყოფი ეგემა ლეღვის ხიდან, მაგრამ ვერ პოვა ნაყოფი და დატყევლა იგი. და თან იმავე მუხლში ვკითხულობთ, რომ ჟამი არა იყო ლეღვისაიო. ეხლა ეს მე უსამართლობად მიმაჩნია და თან ვებრაზება საკუთარ თავზე, რატომ მიჩნდება უსამართლობა სახარების მიმართ და გთხოვთ განმიმარტოთ. იცით, როდესაც მაცხოვარი მივიდა ლეღვის ხესთან და მასზე არ ნახა ნაყოფი და ეს ხე გახმა მაცხოვარის სიტყვით, ეს იყო საზოგადოებისათვის გაკეთებული ქმედება, რომ ადამიანი, რომელიც ნაყოფს არ გამოიღებს, ესეთი ადამიანი დაექვემდებარება იმ მდგომარეობას, რა მდგომარეობას დაექვემდებარება ეს ლეღვი. ანუ ადამიანი ვალდებულია გამოიღოს ნაყოფი. აი ეს ეხება განსაკუთრებულად ეკლესიურ ნაწილსაც,
როდესაც მე მომეცა ეს ყველას დიდი სიმდიდრე, ულევი სიმდიდრე, ჭეშმარიტის არწმუნება განმეცხადა. Და მე ამ სიმდიდრეს დავმალავ და იმის ნაცვლად რომ ვიქადაგო ჩემი ცხოვრებით, ჩემ ოჯახის წევრებს უქადაგო ჭეშმარიტის არწმუნება და მე ამას არ ვაკეთებ, მაშინ მე ესე იგი გამოდის რომ ნაყოფს არ გამოვიღებ. Da ეს ძალიან ცუდია ადამიანისათვის, რადგანაც ღმერთი ამ სიმდიდრეს რატო აძლევს ადამიანს სიმდიდრეს, სხვას მოახმაროს, ხო? ეს რატო მოგვეცა ჩვენ ჭეშმარიტის არწმუნოება? Რა დამსახურებისათვის მოგვეცა? ჩვენი წინაპრების დამსახურებით, მათი ლოცვით, მათი მიოხებით, როგორც ამას პატრიარქი გვეუბნება, ხო? ეს მოგვეცა ეს მადლი დაგვებერტყა ჩვენი წინაპრებისაგან და ჩვენ ეს კი არ უნდა დავფლა და კი არ უნდა დავმალოთ. ჩვენ ეს უნდა განვამრავლოთ, უნდა ვიაროთ ყოველ კვირადღე ტაძარში და ვიცხოვროთ ქრისტიანული და ეკლესიური ცხოვრება და ეს ხე მაგალითისათვის მოიყვანა მაცხოვარმა, რომ უნაყოფო იყო და უნაყოფო ხე რა თქმა უნდა ექვემდებარება და ნებისმიერი ადამიანი რომელიც ნაყოფს არ გამოიღებს და ექვემდებარება გარდაცვალებას და გარდაცვალების შემდგომ წარდგება საჯულის წინაშე რომელიც მოკითხავს რა თქმა უნდა მის არასწორქმედებს რა. კეთილი, მაყურებელია ისევ ეთერში და მოვისმინოთ კითხვა. ისმეთ დასვით კითხვა. ეთერში ხართ. მამაო, მოგესალმებით მამაო. შვიდობას გისურვებთ. აა, დიდი მადლობა. მამაო, მაქვს ორი შეკითხვა, ჩემო ძვირფასო. დავდივარ სადილზე კარიტაში, იტალიური სასადილო ქვია ამას და ყველა მეუბნება რომ იქ მომუშავეები, დავდივარ იქ ერთი წელია და ყველა მეუბნება ეს არის მართმადიდებელი. და ჩვენი ხალხს რომ უსმინო ზოგი ამბობს რომ არ არის მართმადიდებელიო და როგორ მოიხსე ეს ერთი შეკითხვა. ვის ვი გაიგეთ კითხვა? კი, კარიტასში დავდივარ. აა, დიახ. ბატონო? დიახ, დიახ. არაფერი, მეორე შეკითხვა თქვით? მეორე შეკითხვა, დედი, ასეთია. შემეშალა დიდი ის რო იყო მარხო, დიდი მარხვა. შემეშალა და ხორციანი შევჭამე. იმის მერე ჩემი საქმე ვერ არის კარგად. Ну, საქმესთან დაკავშირებით ვერ მიდის. ჩემი საქმე კარგად და როგორ შეიძლება რომ მოვინანიო ეს ცოდვები? ღმერთმა დაგლოცოთ, ქალბატონო, ღმერთმა მშვიდობა მოგანიჭოთ. საქართველოს მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი გასულია საქართველოსდან და იქ იკვებებიან სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლები აწყდიან საკვებს. ეს რესტორანი იქნება თუ რამ სხვა. ამიტომ აქ სად ისადილებთ, რა ვიცი, ამას რა მნიშვნელობა აქვს ადამიანისათვის? ჩვენ ვიცით, რომ უფალი აკურთხებს ყველაფერს, ადამიანს უკურთხებს ყველაფერს და ლოცვა უნდა თქვა, წავიკითხოთ თუ ქრისტიანულ, ესე ვთქვათ, საფუძვლებზე საუბრობთ, ჩვენ ქრისტიანებს გვაქვს თქვენ იცით ძალიან კარგი წესი, რომ მამაო ჩვენო სტუშობელო ქალწლოს ვიტყვით, ჯვარს გადავსახავთ, მე სამადლობელო ლოცვას ვიტყვით, მადლობას გადავხდით ასევე იმათ, ვინც დაგვეხმარა. ეს არის და ეს და რაც შეეხება იმას, რომ მარხვა შეგვეშალა, ეს ნაკლები ცოდვა. ადამიანს შეგნებულად არ უნდა შეეშალოს, თუმცა ესეც ცოდვა არის, რომელიც ადამიანმა უნდა მოინანიოს და ისევ და განაახლოს, რა თქმა უნდა, მარხვა და ეს ყველას გვემართება ადამიანებს მეტნაკლებად. შეიძლება სულაც არ ვიცით ისე დავარღვიეთ, მარხვა ისეთი რამ იყო, პროდუქტი ისეთი რამერია, ზოგჯერ ხდება ესეთი რამ და ამის გამო თქვენ ნამდვილად ცუდად არ მიგდით საქმე და ზოგადად ისე ახსარება არის ის წყალობა ღვთისა, რომლითაც ადამიანი ინკურნება სულიერათაც და ხორციელათაც. აი ადამიანი განსაკუთრებულად დღეს ნერვოზული დაავადებები რო ხდება, რატო ხდება ეს? იმიტომ რომ ცოდვის გამო ადამიანი კარს უღებს ეშმაკს. ადამიანი სულში შეიპარებიან ეშმაკები და ძალიან ცუდ დღეში აგდებენ ადამიანს, აწუხებენ, ნერვოზშია, ნერვიულობს ადამიანი, სტრესშია, რაღაც ძალიან ცუდ დღეშია, ზოგჯერ საკუთარ თავსაც ვერ ფლობს ადამიანი და მერე დადიან და აი სხვადასხვა წმინდა სალოცავებში ლოცულობენ მისთვის, მაგრამ ეს არ უშველის ადამიანს, რადგანაც ის მღვდელი კი წაუკითხავს და კი განეშორება, მაგრამ 10 იმდენი მოვა მერე ისევ ამ ადამიანს, სანამ ადამიანი არ ამოქოლავს იმ ადგილს, საიდანაც ეს ბოროტი ავისულები შევიდნენ მისულში.
და ეს ამოქოლო არის ზუსტად მონანიება უფლის წინაშე. მღვდელი როდესაც ოლარს დაადებს ადამიანს თავზე, ერთგვარი საშლელია. აი წარი ხოცება და ეშმაკს აღარ აქვს უფლება ადამიანზე ხელმწიფების. ამიტომ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა სინანულს და აღსარებას მართლმადიდებელ ეკლესიაში და ყველა განსაცდელის, ყველა სულიერი წინააღმდეგობის პირველ წამლა წმინდა მამები გვასწავლიან ცოდების მონანიებას და ხშირ აღსარებას და ყველას მოგიწოდებთ ამისაკენ მით უფრო, როდესაც მარხვა არის, ადამიანი უნდა მიისწრაფოდეს აღსარებისაკენ და ეს ძალიან შველის ადამიანს რა. ეს არის ჰიგიენა, სულიერი ჰიგიენა, ძმებოდადებო, რომლის გარეშეც ადამიანი ხორციელად ვერ იარსებებს ჰიგიენის გარეშე, ისევე სულიერათაც ადამიანი ვერაფრით ვერ იარსებებს, თუ ხშირად არ თქვა აღსარება და არ დაესწრო წირვალოცვას და არ მიიღო ის უდიდესი წყალობა, რაც კაცთათვის გაიღო უფალმა, თავისი სხეული მოგცა სანუგეშებლად, საკურნებლად და სრულყოფილად ღმერთი შემოდის ადამიანში და ინკურნება და მადლით ივსება ადამიანი და ამას გისურვებთ, რომ მიხვიდეთ ტაძარში და მოძღვართან ხშირად იაროთ. და მოიმენეთ. მაყურებელია ისევ მოისმინოთ კითხვა. გისმენთ ეთერში ხართ. სამშობლოსა. სამშობლოს. მოგესალმებით. დაგლოცეთ მამა. ღმერთმა დაგლოცოთ. ასეთი შეკითხვა მაქვს. როდესაც მსახურებას ვგევართ ლოცვაზე, წერვაზე, ვისმით რომ მოწყარი გლოცავს, კურთხევა უფლისა იყოს თქვენზე და ამერთხელ გვაძლი დაგლოცავს ხოლმე ღვთის სახელით ასე რომ კურთხევა იყოს თქვენზე და ასე ვისმით რომ ეს კურთხევა არის განსაკუთრებით ღვთისმოსილი, მადლოსილი ძალა. მაგრამ აი როდესაც კითხულობ ფსალმოს აქებს უფალსა ას მეორე ფსალმში არის აკურთხებს სული ჩემი უფალსა. დიახ. და არის ისე სხვადასხვა ადგილებში მაგალითად შენ გიგალობ, შენ გაკურთხებ, შენ მადლობ უფალო. დიახ. ამ შემთხვევაში რა და ჩემ სულს როგორ მიცი ამის საინტერესებს შინაარსის უნდა გაგება ამის. ასე ვკაცნიერდებით რომ ჩემმა სულმა უნდა აკურთხოს უფალი. აი ეს ამის შინაარსის გაგება მაინტერესებს. დიახ. ესე იგი, აი ამ სიტყვებში არის მადლიერების გამოხატულება და დიდება ღვთისა, პირველ ყოვლისა. რა თქმა უნდა, აკურთხებ სული ჩემი უფალსა, ანუ ვადიდებ, ვაკურთხებ და მადლობას შევღაღადებ. როდესაც სამადლობელს ამბობს ადამიანი უფლისათვის, იქაც ეს სიტყვებია, რომ განსაკუთრებულად უფლის განდიდების სიტყვებია და ის კურთხევა, რომელიც უფლისაგან ჩვენ გვეძლევა, რა თქმა უნდა, ის არის მადლის მომცემი, მაგრამ თქვენ ალბათ გაგიგიათ კიდევაც, რომ საეკლესიო წესია, რომ პატრიარქი შენდობის დღეს გამოდის და შენდობას ითხოვს. ანუ შენდობა ღმერთს არ ჭირდება, შენდობა ადამიანებს ჭირდება, მაგრამ კურთხევა და დიდება, რა თქმა უნდა, არის კურთხეულია. და მაგიტომაც. კეთილი, უფლის საყდარი და უფალი არის კურთხეული. რომანი გწეს, მაინტერესებს ადამიანს ბანკში ანაბარი რომ აქვს და ყოველთვიურად პროცენტი რომ ერიცხებაო, ეს მევახშეობაო? არანაირად არ არის ეს მევახშეობა. ეს არის ალბათ ნორმალური ფორმა დღეს ცივილურ სამყაროში. უბრალოდ აქ არის ერთი საკითხი, რომ ის პროცენტი, რომელიც არის დაწესებული, ესე ვთქვათ, ეს სამწუხარო, ეს წრე, რომელიც არის ესეთი არასწორი, არასახელმწიფოებრივი პროცენტები. რამდენად სინდისერია ეს პროცენტი? დიახ, რამდენად სინდისერია და ამას ხელს უწყობს სახელმწიფო. ეს არის ფაქტი, რომ იქ პროცენტში დიდი წილი სახელმწიფოსია. და ესეთი სახელმწიფო გვაქვს ჩვენ, რომელიც აიძულებს თავის მოქალაქეს და ძიმე დღეში ამყოფებს და რაღაც დიდ გადასახადებს. როცა ჩვენ ვესწრაფვით ევროპისაკენ, ევროპაში ვიცით რა პროცენტებიც არის და რაღა 13%-ია ჩვენთან ევროპაში, 2-3%-ია ვიცით და ხო შეიძლება რომ ჩვენს დავემსგავსოთ ევროპულ ქვეყნებს და დაბალი იყოს გადასახადი. ჩვენ ვიცით რომ აი ამ პროცენტის გადასახადის ვერ შესრულების გამო მრავალი ადამიანი წასულია ქვეყნიდან, იძულებულია რომ ბინა შეინარჩუნოს, სახკარი შეინარჩუნოს და სხვათა შორის ამის შესახებ უწმინდესმა მოუწოდა საბანკო სექტორს, სახელმწიფოსაც, რომ არავითარ შემთხვევაში არ მოხდეს ადამიანის სახლიდან გაშვება.
აი ეს არის ძალიან სამწუხარო და ზოგადად სახლის ჩადებაც არ უნდა ხდებოდეს ეკლესიის ლოცვაკურ. მე ესე მგონია მამაო, რომ სახლი ისეთი საკრალურია და ისეთი ადგილია, რომელიცაც უნდა გავთხილება და ძალიან დიდი ფიქრი მართებს ადამიანს, სანამ ბანკში ჩადებს. თუმცა შეიძლება იყიდოს ბანკით ადამიანმა სახლი და რაღაც დაბალ პროცენტები თუ შეიძლება, ეხლა ჩვენ ვხედავთ, რომ მრავალშვილიანობის რაღაც პროგრამებია და დაბალი პროცენტები თურმე შეიძლება, დაბალი პროცენტი 6% თურმე შეიძლება და იყოს ეს სუისტისაც იყოს რა. ხო შეიძლება რომ ჩვენ ისეთი სახელმწიფო გქონდეს, რომელიც დაბალ პროცენტებს დაუწესებს თავისივე მოქალაქეს და ბანკიც ცოტა წაიღებს და რაღაცა მილიარდიანი მოგებებზე არ იქნება ლაპარაკი და წელში გამოიმართება ქართული საზოგადოება დაბალ პროცენტიანი ფული ჭირდება დღეს ქართულკაც. ნიჭიერებით ავსევარ ჩვენ. არაფერი მეტი არ ჭირდება. დაბალ პროცენტიანი ფული მეც მეტი არაფერი დახმარება არ ჭირდება. თავისთავად ქართველი ადამიანი ცარიელ მიწაზე რომ გაასახლო, მიხედავს თავისთავად. უბრალოდ ეს უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და ეს გააკეთა ყველა სახელმწიფომ. მამაო რა? იქ წელგამართულნი არიან, მთელი ცხოვრება სახკარზე იხდიან დაბალ პროცენტებს და მე შვილიშვილი იხდის ამას და ისე უნებლად ფარავენ ამ პროცენტებს. კი ბატონო, ესეა ნამდვილად. ნიკოლოზი გვწერ, ჩვენ ვიცით რომ ბოლო ჟამს ბევრიც დუნდება, მათ შორის სასულიერო პირები. ჩვენ მრევლი როგორ მივხვდებით რომ ჩვენი მოძღვარი არ ცდებაო? დიახ, ეს არის ძალიან საინტერესო შეკითხვა და ეს არის ფიქრის საგანი ნამდვილად. თქვენ მოგეხსენებათ რომ უფალმა ბძანა ესეთი სიტყვები რომ ამაკლდესაზე დააღვაშინო ეკლესია ჩემი და ბჭენი ჯიჯუხეთისანი ვერ ერეოდიან მას. ეკლესია არის კრებული. აი კრებული არის წმინდა სინოდი. წმინდა სინოდი, როდესაც ის არ არის ძალდატანების ქვეშ, აი მე შენდობას ვითხოვ წმინდა სინოდის წევრების წინაშე, მაგრამ ჩვენ ვიცით თუნდაც საქართველოს ეკლესიის ისტორიიდან, რომ 1924 წელს ხიშტებით მოხდა ახალ იმაზე კალენდარზე გადასვლა. და ძალდატანებით მოხდა და მრევლი არ შევიდა, მე დაბრუნდა ესეთი რაღაც ხდება. როდესაც წმინდა სინოდი, როგორც დღეს არის, თავისუფალია აბსოლუტურად გადაწყვეტილების მიღებაში. და ის ღებულობს გადაწყვეტილებას, ეს გადაწყვეტილება არის ერთადერთი და სწორი და სავალდებულო. და ასე დროს არ შესრულება მოძღვრის მიერ წმინდა სინოდის გადაწყვეტილების ნიშანი უნდა იყოს იმისა, რომ ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება იმისა, რომ ჩვენ ვექვემდებარებით ღვთის სიტყვას, რომელსაც წმინდა სინოდი ღებულობს და რომელსაც ჩვენ გებულობთ, ამით გებულობთ ღვთის ნებას. ეს არის ღვთის ნება და თუ კი ჩვენი მოძღვარი ამას არ ასრულებს, ჩვენ შეგვიძლია დავემშვიდობოთ ასეთ მოძღვარს და გადავიდეთ სხვა მოძღვართან. კეთილი, მაყურებელია, ისევ გისმენთ და ასეთ კითხვა ეთერში ხართ. მაინტერესებს მამაოვთან ჯერ ეს. დიახ, ეთერში ხართ, გისმენთ ეთერში ხართ. მამაოვი მომინდა. ეთერში ხართ, გისმენთ. მე მაინტერესებს ჩემი შვილი ეწევა უბედურ მოსაწევს, საქმე მაგას სახელი პლანი თუ ჩანდაბოდია და ამის თაობაზე მინდა რომ მამაოებმა რაღაცა პასუხი შედეგი მომწეს, რომ მე ვეჩიჩინები, ვეჩხუბები და არ ესმის არაფერი და გულიმა გახლეჩაზე, იმიტომ მაგის საჭირო და გასაგები როგორ მომიქცე რა სამარიებს მამაო, ვეჩხუბო არ ვეჩხუბო, გაგაძლიერო თქვენ. დიახ, ეს პრობლემა არის ნამდვილად პირველ ადგილას შეიძლება ესე თქვა საქართველოში. დაახლოებით 3 წლის წინ დაახლოებით 200,000 ადამიანი იყო აღრიცხული ოფიციალურად მძიმე ნარკოტიკის მომხმარებლად საქართველოში, ეს 3 წლის უკანდელ ციფრს გეუბნებით, ახლა რა ვიცი რამდენი იქნება. და ძალიან დიდი კატასტროფის წინაშე არის ქვეყანა, რა თქმა უნდა. და უნდა ხდებოდეს, რა თქმა უნდა, გამაჯანსაღებელი ჯანმრთელი ცხოვრების წესის ქადაგება და სპორტული დარბაზები უნდა მოეწყოს ქვეყანაში, სამუშაო ადგილები უნდა იყოს, რა თქმა უნდა, რომ ჩვენი ახალგაზრდობა, ესე ვთქვათ, სწორად განვითარდეს. და ასევე ძალიან კარგი არის, ქალბატონო, ესეთი არის, მე ჩვენ სამრევლოში ვანახეთ რამოდენიმეჯერ კალათბურთელის დღიური, რაღაც სხვადასხვა ფილმები არის, რომელიც ასახავს ნარკომანის ცხოვრებას, თუ რით დაიწყო. იქ არის ესეთი ამბავი, რომ ერთი ხდება ცნობილი კალათბურთელი და ესეც მაგაზე უფრო ძალიან ბეჯითი იყო, მაგრამ ეს წავა ნარკოტიკის გზით. ცნობილი ჰოლივუდის მსახიობები თამაშობენ და შემდგომ ის გაუბედურებული, აი აბსოლუტურად უკვე
ბონჟი ცხოვრები ცხოვრობს ეს ადამიანი და ხედავს რომ NBA-ში თამაშობს ეს ახალგაზრდა რომელზეც 10 თავი წინ იყო ეს და როგორ ბურთებს იტანს და თვითონ რა ცხოვრება აქვს. აი ჩვენ ამის შესახებ უნდა ვისაუბროთ შვილებს და სხვათაშორის ეს პრობლემა იმდენად ღრმა არის და საფუძვლიანი რომ ამიტომ ითხოვს ეკლესია რომ მოძღვრის ოთახი უნდა არსებობდეს სკოლაში დაწესებულებაში. უკვე ჩვენ დაავადებულ ახალგაზრდებთან კი არ უნდა მივდიოდეთ. და სანამ დაავადდებიან იქამდე უნდა მივდიოდეთ. თუ კი ციხეში გვიშვებთ. თუ კი ნარკომანულ მდგომარეობაში მყოფ ადამიანებთან მივდივართ მოძღვრები, რატო არ უნდა მივიდეთ ჩვენ შვილებთან და რატო არ უნდა ვესაუბროთ მათ ღვთის სიტყვის შესახებ, რომ რით დაძლიონ ეს ნარკოტიკი. ჩვენ შვილებს ვზდით სიამტკბილობით, ხშირად მარხვას არესტრაფიან ჩვენი შვილები და ჩვენ ესე ვზდით შვილებს, რომ რაც სურვილია, ყველაფერს უკმაყოფილებთ. აი მარხვას არ ინახავენ და მერე ბავშვი ისე იზრდება, რომ აი ყველა მისი მოთხოვნილება უნდა დაკმაყოფილდეს და მერე ერთ დღესაც ეშმა კი ამ მოთხოვნილებასაც გაუჩენს. და არ იცის ადამიანმა როგორ შეეწინააღმდეგოს. წარმოდგენა არ აქვს შინაგან მოთხოვნილებებზე უარი როგორ უნდა თქვას ადამიანმა. აი ეს არის ზუსტად ასკეტიზმი, მარხვის მნიშვნელობა, რომ და ეკლესია როდესაც გვეუბნება რომ პირველი კლასიდანაც რომ ბავშვს ნელ-ნელა ისე კი არა რომ რამე მოვთხოვოთ, უბრალოდ ზოგჯერ შევაგონოთ რა აი მარხვა დავანახოთ, თავად მარხულობთ ჩვენ. შეიძლება იმან 5 წელი კიდე მე-10 კლასამდე და იმამდე ვერ იმარხულოს, მაგრამ შევაგონოთ რომ მარხვა აუცილებელია რომ ისწავლოს ბავშვმა საკუთარ სურვილებზე უარი თქვას, მავნე სურვილებზე პირველ ყოვლისა და რითი შეეწინააღმდეგო შინაგანად არ იცის აი ამ სულიერი ბრძოლის წარმოება ადამიანმა და საზოგადოება უნდა ესაუბროს ამის შესახებ. უნდა ვანახოთ თუნდაც ნარკომანები როგორია მათი ცხოვრება, საბოლოო ცხოვრება. და აი ამ ტკბილი საუბრით ახლა დასრული ადამიან სხვანაირად როგორ უნდა ვესაუბროთ. უნდა აუხსნათ ამის შესახებ. შეიძლება ჩავრთოთ ფსიქოლოგი მასთან მოძღვარი და ჯანმრთელი ცხოვრებით უნდა დაიწყოს ამ ადამიანმა ცხოვრება და საერთოდ ეს წრე რომელშიც არიან ჩვენი შვილები ესეც რა თქმა უნდა დასაფიქრებელია ძალიან დიდად რომ ვისთან ერთად მეგობრობენ, რასაკეთებენ ჩვენი შვილები, როგორ არის მათი საქმე. აი ახლა მე ვიცი რომ ერთის ხრივ თითქოს ეს უნდა შეწყდეს კაზინოების და ეს ინტერნეტ თამაშები. არა და მეხუთე კლასელი ბავშვები თამაშობდნენ ჩვენ ვიცით ამის შესახებ. თითო 50 წელს აგროვებდნენ ინტერნეტი ყველას აქ რაღაც აი საშინელ დღეში ვართ ამ ხრივ და თავრობის იმედიც გვაქვს რომ აი ამ გამკაცდება ნარკოტიკული საშუალებების რეალიზატორების მიმართ მიდგომა და საერთოდ წმინდა სინოდმა ნარკოტიკის რეალიზატორების სამშობლოს მოღალატედ გამოაცხადა. მე მახსოვს ერთ წელიწადს იყო აი ესეთი იარლიკიც კი აქვთ ამ ადამიანებს ვინც ნარკოტიკით ვაჭრობს. ისინი არიან სამშობლოს მოღალატეები რა. ეს არის ძალიან დიდი ბრალდება რომელიც აქვს ასეთ ადამიანებს და როგორ შეიძლება ამით ადამიანმა იხარო და ან ის მოგება სახში შეიტანო, არ წარმოგგენია რა მოკ ადამიანების სისხლზე სისხლით ხარობდე ადამიანი და ჩვენ ერთმანეთს უნდა უშველოთ ამით. უნდა უშველოთ და ეს არის ძალიან საშინელი მდგომარეობა და ვინც იმას ასწავლის რომ მარიხუანა არის უნებელი ნარკოტიკი, რა თქმა უნდა ეს არის არათუ მარიხუანა, სიგარეტი არის უკვე ადამიანის დამოკიდებულებას იწვევს და ეს არის ნებას აკარგინებს ადამიანს. დიახ, ეს არის ამბოხი საკუთარი თავის წინააღმდეგ. საკუთარი ჯანმრთელობის წინა უკვე სიგარეტი არის დარღვევა, არათუ ნარკოტიკი, რომელიც ტვინს აშრობს და ადამიანს ჩვენ ესე გვეუბნებიან ხოლმე რომ ჩვენ არ ჩხუბობთ ვართ. საერთოდ პასიურები არიან ხო? გასაგები, აღარ ჩხუბობ, აღარ საერთოდ გაინტერესებს. ისე შემოვა მტერი თბილისში, ვინ დახვდება, ნარკომანი დახვდება, საერთოდ გაიგებს როგორ წავა და ვინ დაიცავს საქართველოს. თუ ჩვენი შვილები ნარკომანები, ვინ გააჩენს შვილებს, ვინ იშრომებს ამ მიწაზე, თუ ჩვენი შვილები ნარკომანები იქნება, ეს არის ნომერ პირველი პრობლემა, რომელიც ნამდვილად ჩვენს თვალწინ ვითარდება და შველა უნდა საქართველოს, შველა უნდა ჩვენ შვილებს და ამის შესახებ მთელი საზოგადოება უნდა მსჯელობდეთ და უნდა გვაფიქრებდეს ეს ძალიან ყველას დიდათ რა. აუცილებლად. მაყურებელია ეთერში და მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ? დიახ, გისმენთ. ეთერში ხართ.
გამარჯობათ. გამარჯობათ. Ра, рисики с вами, да, мы чем я гордаюсьала, да, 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 Мархес, да, сапловебулия мусульманурат, маграм, шемде гавикеро из монатлули иго, да, рогон да вимокнодо, ра онда гавакето, ану, рогон мовихтенио, лоцевши, да, ра шейлева ро гавакето, ар вици, мамзи, гагева мида. Ძალიან კარგი ქალბატონო რომ ზრუნავთ ბიძა თქვენზე, რომელიც თურმე არის მართლმადიდებელი ქრისტიანი, დაასაფლავეს მუსულმანური წესით. თქვენ უნდა ეს ახლომდებარე ტაძარში მიხვიდეთ. თუ კი არის შესაძლებელი და ეს არ გამოიწვევს რაღაც დაპირისპირებას საფლავზე შეიძლება წესისაგება, თუ არა და ტაძარშივე შეიძლება წესისაგება, რომელიც უმნიშვნელოვანესია. მინდა გითხრათ ადამიანის სულის ცხონების საკითხში, ანუ წესის აგება მოხდება ტაძარში, მიწაზე შესრულდება ეს წესი, მიწას აკურთხებს მოძღვარი და ამ მიწას წაიღებთ და დააყრით მერე საფლავს და ჩვეულებრივად დაიწყებთ მის მოხსენიებას. პირად ლოცვებში, საეკლესიო სახურებში, წირვების დაყენება შეიძლება მისთვის და ყველა წესის შესრულება, რადგანაც მართლმადიდებელი ქრისტიანი იყო და თუ რა თქმა უნდა ეს რაღაც ძალიან იმას პრინციპში რატო უნდა გამოიწვიოს დაპირისპირება თუ კი ქრისტიანი არის და მოძღვარი მივა სადაც არ უნდა იყოს ნებისმიერ საფლავზე და საფლავზევე შეიძლება წესის აგება და კეთილი ჯიმ შერიფ წეს როდესაც ექიმი ეუბნება პაციენტს რომ მისთვის მკაცრი მარხვა არ შეიძლება მაგრამ მოძღვარი მოუწოდებს მარხვისკენ რა უნდა ქნას ამ შემთხვევაში ადამიანმა მე არც მეგულება რომ ესეთი მოძღვარი არსებობდეს და არც თვლი რომ ესეთი როდისმე შეიძლება ესეთი რამე მოძღვარმა უთხრა ჩვენ მიყურადებული ვართ რა თქმა უნდა ექიმებზე აბსოლუტურად და თუ კი ადამიანის საჭიროებს მარხვის შერბილებას ეს პრაქტიკა არის 2000 წელია ეკლესიაში და ამაზე ლაპარაკიც კი ზედმეტია ეკლესიას ამის პრობლემა არაზოს არ ქონია და არასოდეს ასე ვთქვათ ხმევასთან დაკავშირებით რამე პრობლემა არ არის ეს მთავარი ეკლესიაში უბრალოდ რა თქმა უნდა სხეულზე ზეიმი არის მარხვა როდესაც მე მარხულობ ნამდვილად უფრო ადვილად ლოცულობ რა იმიტომ რომ ჩემი სული ხარობს და ლოცვაც უკეთესი მაქვს ფიზიკურადაც უკეთესად ვარ მაგრამ თუ კი ყოფილა ჩემს შემთხვევაში მამაო რომ ერთ-ერთ ესე იგი დიდ მარხვის წინ გავცივდი ფილტრების ანთება დამემართა ექიმმა მითხრა რომ ჩემთვის არ შეიძლება და მარხო მოძღვარმა მითხრა რომ ჩამოაწერინეო ექიმსო რამდენი რამ უნდა მიიღო და რატომ მეთქი და იცი რაო შენ შეიძლება ეს არ მიიღო არადა ეს შენთვის აუცილებელიაო და ჩამოაწერინე თქვა ორი კვერცხი ერთი თქვა 100 გრამი караკი და რაღაცა და აი ეს მითხრა მოძღვარმა სახში წამლის სახით მიიღეო ქუჩაში არაო ისო ხაჯაბური და ის რაღაცა კი არა აი სახშიო აი ეს როგორ წამალ სვამოშვილო აი ესე ამას მიიღებო და მე ერთი დიდი მარხვა აი ამ წამლების ესე ვთქვათ ამ შემთხვევაში ჩემთვის წამალი იყო ესე გავატარე აღდგომა შეულებრად ვეზიარე და შუა კვირაშიც ვეზიარებოდი მე დავითნე ვიყავი ასე რომ ამის არანაირი პრობლემა არ არის ძმებოდადებო ეკლესიაში და თუ საჭიროებს ადამიანი გახსნილებას კეთილი მამაო კეთილი ესეთი კითხვა, პიროვნება, რომელიც მონაზვნობის გზას აირჩევს, მაგრამ შემდეგ გაიეზრებს, რომ ვერ შეძლებს ამას. რა საშუალება არსებობს ადამიანს ეს სტრესი არ ქონდეს, რომ შეცდა თავის არჩევანშიო? იცით რა, თუ კი ადამიანი არ არის აღკვეცილი, მას ნებისმიერ დროს აქვს თავისუფალი ნება, რომ ამ თავისუფალი ნებით იმოქმედოს, მაგრამ ზუსტად მაგიტო ამბობს ჯულის კანონის 3 წელს, ხოლო დღეს მამები აი მე რამდენადაც ვიცი 6 წელი აქვს, 7 წელი აქვს, აი სერაფიმე სარველი 7 წელი იყო მორჩილად. მაგალითად ღირსი მამა თორსები მამა გაბრიელიც მაგდენი ხანი იყო ზუსტად. გაუცვლელობა, ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მარტო ყოფნა არის ყველაზე მძიმე სატვირთი მონაზვნისათვის. ღვთის სიყვარული და მონაზვნობა ეს ორი რამ უნდა განვასხვაო ჩვენ ერთმანეთსა. ღვთის სიყვარული ყველგან შეიძლება. და ეს აღესრულება მონასტერში თუ ერში, ამას ჩვენი ძალები, რა თქმა უნდა, ჩვენ არ აგვაქვს მოცემულობა, ესე ვთქვათ, შევძლებ თუ არა ჩვენ მონასტერში გასულებ. მე თვითონ 6 წელი მორჩილად ვიყავი მონასტერში. მაგრამ მე შევხედე რომ მონასტრის კელიაში ჯდომის უნარი არ მქონდა.
და როგორც კი ეს შევამჩნი, რომ მე სენაკში ჯდომა არ შემეძლო, ანუ მუდმივად სენაკში ყოფნა, დაყუდება, ანუ მონაზნობა რა არის, ესე მარტო ყოფნა. ამის შესახებ უთხარი უწმინდეს და უწმინდეს მომითხა გააგზელე სასულიერო სემინარში სწავლაო. მერე დაოჯახდი და შვიდი შვილი მყავს და ერში მდელი ვარ და ანუ ეს ადამიანმა არ უნდა იჩქაროს, არც მოძღვარმა არ უნდა იჩქაროს, რა თქმა უნდა აღკვეცა. ადამიანს უნდა შეეძლოს ამ ჯვარის ტვირთვა. არა ერთი წელი, არამედ მთელი ცხოვრება. ამიტომ ამას წინამძღვრები ატყობენ ძალიან კარგად. თუ კი ადამიანი კელიაში, აი მამა ბენიამინი მარტყოფის მონასტრის წინამძღვარი ესე უნება, რომ 6 წელი არ გახვალ იმიდან, რა ქვია, მონასტრიდან აღკვეცავ. თუ არა და იყავი იარე რამდენიც გინდა, მე არც ასლას გიშლი, არც მოსლას გიშლი, შენი საქმე შენიციო და ადამიანი ერკვევა მერე აი მის ზალებში, მის ესე ვთქვათ ცხოვრებაში და აი ესე უნდა გადაწყვიტოს ადამიანმა მონაზნური ცხოვრება, რომელიც რა თქმა უნდა სანატრელია, მაგრამ ჩვენ ზალებს თუ აღემატება, აი 200 კილო ტვირთი ახლა თუ არ შემიძლია ტვირთო, მე მთელი ცხოვრება როგორ გაუნდა ვზიდვა რა. ამიტომ ეს ადამიანმა არაერთი წელი, არამედ მრავალი წლების დაკვირვების შედეგად უნდა მიიღოს ამ ეს გადაწყვეტილება. უკვე თუ ადამიანი აღკვეცილია, მას პირობა აქვს უფლის წინაშე დადებული და ამ პირობას ვერაფერი ვერ დაარღვევს. ის ამ პირობით წარდგება უფლის წინაშე და თუ არასრულებს დადგება დრო და შეასრულებს და სინანული მიეცემა და დაბრუნდება მონასტერში იმედია და გააგრძელებს. ახლა ვიდეო კითხვა მოვისმინოთ. მწვანე პასპორტის გარეშე თუ შემიშვებდნენ ეკლესიაში და თუ დავასწრებდნენ ლოცვებს? არანაირი პასპორტი არ ჭირდება ადამიანს ეკლესიაში სასულიერო, არც მწვანე, არც წითელი, არც არაფერი საერთოდ. არავინ არ კითხულობს ადამიანის გვარიშვილობას და ტომობას და ფერს და მის ესე ვთქვათ სოციალურ მდგომარეობას. არა მნიშვნელობას ადამიანს სვირინგი აქვს სახეზე, თვალზე თუ რა მდგომარეობაშია. ხალხო, ტაძარი არის სამკურნალო დაწესებულება, ღვთისაგან დადგენილი. ყველასთვის ტაძარი ღია და ჩვენი ვალდებულება არის პირდაპირ ერთი რამ. უფალმა ღმერთმა ჩვენ ესეთი რამ გვითხრა, რომ წადით და ყველა ადამიანი მომიყვანეთ ეკლესიაშიო. აი ეს არის ჩვენი ვალდებულება და როგორ შეიძლება ჩვენ ვინმეს უთხრათ, რომ შენ აქ დადექი, ან იქ დადექი, რა თქმა უნდა, მადლობა უფალს და ჩვენს წმინდა სინოდს, ჩვენს პატრიარქს, რომ ყველაფერი არის ისე, როგორც უნდა იყოს საქართველოს ეკლესიაში. კეთილი, ესეთი კითხვა მაყურებელია ჯერ და დიაგი, ისმეთ ეთერში ხართ? ობა მამო, დაგლოცოთ ღმერთმა. დაგლოცეთ. გაგახაროთ ფომა. ადრეს დავსვით ეს კითხვა და სრულყოფილი პასუხი მაინც არ გაიცადა. ესე იგი, ადამიანის თავი რომ გადაუნერგონ, ერთი ადამიანის თავი მეორე ადამიანს, სადა მდებარეობს სული? სული ვის გაყვება? სული სად მდებარეობს? ადამიანის სული მოძღვარმა ხო უნდა გვითხრას ეს, რომ სად იმყოფება ადამიანის სული? გულის ოპერაცია კეთდება, ღვიძლის ოპერაცია კეთდება. ზოგი ამბობს გულში არის სულიო, ზოგი ამბობს ტვინშიო, ზოგი ამბობს ღვიძლშიო და რომელ ორგანოშია სად იმყოფება? ან საერთოდ არის თუ არა სხეულში და სხვა განხორციელება? ეს თუ რამე მომხდა რა, არ მომხდა რა. დასაშვებია რომ ეს ოპერაცია მოხდეს ადრე თუ გია. არა, ესეთი ოპერაცია შეუძლებელია სავარაუდოდ, რადგანაც მილიონობით კაპილარი არის, რომელსაც ვერასოდეს ვერავინ ვერ დააერთებს. და ჩვენ ვიცით, რომ ტვინი მალევე ითიშება ადამიანისა, სულ რამოდენიმე წუთი და ადამიანის გონება გამოსულია მდგომარეობიდან და ანუ სიკვდილი დგება ადამიანის ცხოვრებაში და არასოდეს არ ყოფილა და არც არასოდეს იყო რაღაც ფილმები, რომელიც რა თქმა უნდა წარმოადგენდა. ფილმი ჯოხონია. მილიონი ზემეტი კაპილარი გადის, რომელსაც ვერანაირად ვერ დაერთებ. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი, არსად არ მდებარეობს, არის შეხების წერტილი. სული განფენილი არის რა თქმა უნდა ადამიანის სხეულში, მაგრამ არის ადგილი, სადაც არის შეხებაში. ჩვენ ამის შესახებ ახლა ესეთი დოგმატური სწავლება არა გვაქვს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ესეთი რამ, აი ხშირად ესეთი რამ გვითქვია, რომ აი ესეთი კითხვა არსებობს, რომ აი დაფიქრდი და აბა კარგად გულით დაფიქრდიო. აი ესე როდესაც გეტყვიან, გულით დაფიქრდიო. აი მამები ამბობენ, რომ აი გულთან არის, გულთან, თავთან არის შეხებაში და ხშირად ადამიანი
აი ესე ხელსო დაიდებს ხოლმე გულთან, აი ესე ხშირად ხატებზეც გვინახია ჩვენ, რომ აი თითქოს ახსარებას ამბობს ადამიანი და აი ეს არის ადგილი გულთან, სადაც შეხებაში არის სული ადამიანის ხელთან და ესე აი ამას გვასწავლიან ეკლესიის მამები, მაგრამ ეს სული არსად არ გადადის, როდესაც რომც გადაუნერგო გული ადამიანისა, სული არსად არ გადადის, სულის გადანერგვა არ არსებობს, სული არის ერთ ადგილას და ის ან დედამიწაზე ან ზეცაში არის უფალთ. კეთილი, გავაგრძელოთ Facebook კითხვები. ესეთი კითხვა არის ესე იგი, მამაო, შვილი მყავს გარდაცვლილი 3 დღის. მონათლა ვერ მოვასწარით, მაგრამ ოჯახის ნათლი ამბობს, რომ ჯვარი გადავწერეო, მაგრამ დაზუსტებით არ ვიცი, 20 წელი გავიდა და ბავშვის სახლზე ვერ ვაგზავნის სეფისკვერს. რა შეიძლება გაკეთდეს სამ დროს? მაზიარებელი და აღმსარებელი ვარ, თქვენი აზრი მაინტერესებს. უკ წერს თეონა. დიახ, ჯვრის გადაწერით ნათლობა არ არის სრულება, თეონა. სამწუხაროა, რომ ვერ მოესწრო, მაგრამ ეს შვილები არიან უფლის შვილები. უფლისა ქვეყანა და სავსება მისი და მთელი კაცობრიობა მისია და უფალი ღმერთი იზრუნებს მათზე და უფლის ხელში არიან ჩვენი შვილები და შესაბამისად უფალს მივანდოთ ჩვენი შვილები ასეთი სამწუხაროდ, რომელიც ვერ მოინათლენ და მოხსენიება, აი საეკლესიო მოხსენიება არაღესრულება მოუნათლო ადამიანზე. პირად ლოცვებში რა თქმა უნდა შეიძლება, სიკეთისკნა რა თქმა უნდა შეიძლება, მის სახელზე რაღაცის შეწირვა შეიძლება, მოწყალება, აშენება, ხატის შეწირვა, ყველაფერი შეიძლება რა თქმა უნდა ადამიანის სახელზე გაკეთდეს, ტრაპეზი გაიშალოს და ასე შემდეგ, ასე რომ არც ამხრივ არ თუნგეშო და უფალმა ღმერთმა დალოცოს თქვენი შვილი და თქვენ წყალობა და მადლი მოგანიჭოთ. კეთილი მამა, მაყურებელი გყავს, ისევ გისმენთ, დასვით კითხვა ეთერში ხართ. მადლობთ. შვიდობა მამა. მერსმა დაგლოცოთ. და ძალიან დიდი ხანია ასეთი კითხვა მაწუხებს. დედა ჩემი გარდაიცვალა, დიდი ხნის წინ გარდაიცვალა და ჩვენ ამ დროს არ ვიყავით ადგილზე, მე პირადად არ ვიყავი საქართველოში. სულ 4 დღე, სულ 4 დღე განიცადა დედა ჩემმა და ჩემი ძმისშვილი ამბობს, აი ბოლო დრო როცა დადგაო, ექიმმა გვითხრაო, რომ დედას ბადებიას არაფერი არ ჭირს, უბრალოდ განილია ორგანიზმი და მას არ ეგეც რაღაცა და ეს არის დავამყოფობა და ის 84 წლის ასაკში გარდაიცვალა და ეს აგრეთვე საკობრებიო. და დედამ განიცადა, ალბათ არ ვიცი, ღვთისმიერი ქალი იყო ძალიან. ხოდა ჩემი ძმისშვილი ამბობს, ბებიამ გამაგზავნაო წითელი ღვინო, ქონიაო შენახული. მოუტანეო ეს, პური ჩასელაო და გადაკლაპაო და მაინტერესებს, ამით რა ქნა დედა ჩემმა, თავისი თავია ზიარა, რას ნიშნავს ეს? გმადლობთ კითხვის. ღმერთმა დააგლოცოთ, ქალბატონო, ადამიანი სიბერით არ ყვდება, ადამიანი გარდაიცვლება იმ დროს, როცა უფალი ღმერთი ჩათვლის საჭირო და უკვე ზეციური დაბადებისთვის არის მზად. ყველაზე კარგ პერიოდში მაშინ მიყავს უფალ ღმერთს, ეს პირველ ყოვლისა და თან ეს ტრადიცია მიცვალებულების მოხსენიება, როდესაც ხდება და ჩვენ როდესაც ღვინოს პურში ვაწობთ და ვღებულობთ ამას, ეს არის სიმბოლო ზიარებისა და ჩვენ მაშინ ვამბობთ, რომ როგორც ჩვენ ვეზიარეთ, ისე ეზიარონ ჩვენი მიცვალებულებიო და ესე ვთქვათ, ამ ადამიანმა ეს რო გააკეთა, რა თქმა უნდა, აქ ეს იყო ალბათ ზიარების სახე მიცა ამას და სარწმუნოებისა თქვენისაებ გეყოს თქვენო, ესე არის ნათქვამი და ესე ვთქვათ, ჩვენ ამ დროს თუკი ქართულ სუფრაზე ეს რამ ხდება და ჩვენ ამას სიმბოლოთ ვაკავშირებთ, ჩვენ სიმედი უნდა ვიქონიოთ, რომ აი ამ ადამიანს რა ფიქრი ქონდა ამ დროს, როგორც გიხილო, ისეც განგიკითხაო და რაზე ფიქრობდა ეს ადამიანი? ფიქრობდა ალბათ ზიარებაზე და იმ დროს მდელი არ იყო ალბათ არც ახლოს და
რაღაც ეს სიმბოლურად გააკეთა ადამიანმა, შეიძლება სეფისკვერი გულისხმა ამაში და ასე შემდეგ რა და აცხონოს მისი სული. თამარი გწერს, მამაო, თუ ოჯახს უშვილობა აქვს და ყველანაირი მცდელობა კრახით დამთავრდა, მხოლოდ სუროგაცია გარანტი მათი შვილიერების დასაშვებია თუ არა ეკლესიურად სუროგაცია? იცით, საეკლესიო კუთხით სუროგაციის საკითხი არის, ესე ვთქვათ, განხილული და აქ არის ბიოეთიკის პრობლემა ძალიან დიდი. ჩვენ რამდენადაც ვიცით, აქ პირველ ყოვლისა ჩვენ უნდა ვთქვათ ესეთი რამ, რომ ბავშვი სიყვარულის ნაყოფი უნდა იყოს. ანუ ბავშვი სიყვარულით უნდა გაჩნდეს. ადამიანი მოევლინოს ამ ქვეყანას, ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი გახლავთ, რომ ჩვენ ვიცით, რომ აი უცხოეთში ადამიანები გამოდიან ძალიან დიდ წინააღმდეგობას უწევენ აი ამ სუროგაციას და რატო? იმიტომ რომ კვეცხუჯრედების მოკვტინება ხდება გარდა იმისა, რომელთაც ამოირჩევენ დედის წიაღში დასაბადებლად რა, რომელსაც დედას ჩაუსვამენ განაყოფილ კვეცხუჯრედებს, აქ კიდე სხვა განაყოფიერებული კვეცხუჯრედებია და ეს ქმედება უკვე ითვლება, ესე ვთქვათ, არაეთიკურად, არა ქრისტიანულად, იმიტომ რომ სხვა განაყოფიერებული კვეცხუჯრედების მოკვტინება ხდება და შესაბამისად აი ეს არის მიუღებელი ამ შემთხვევაში რა და უნდა ყველა გზები არ არის აბოწურული. ყველა გზები უფალთან მიდის და ვევედროთ უფალ ღმერთს, მას ზალუც შეუძლებელის შეძლება და ბერწი გახდა დედა ხშირად, როდესაც უფალმა მადლი მოიღო და უფალს ეს ზალუც და ჩვენც ამ გზაზე უნდა ვიდგეთ, კარგ ექიმთან მივიდეთ და უფლის შეწევნით. ფრისნებით მოევლინება რა თქმა უნდა ადამიანს. კეთილი ციცო გწერს, მოგესალმებით მამაო, მაინტერესებს, მეუღლე და შვილი მყავს გარდაცვლილები, მე ეკლესიური ცხოვრების ცხოვრობ, მარხულობ, აღსარებელი და მაზიარებელი ვარ, ვაკეთებ მიცვალებულთათვის მოხსენიების პანაშვიდებს, შენ მოძღვარი არაკლებს მათ ლოცვა ვედრებას და მეც რა თქმა უნდა მუდამ ლოცულობ მასზე, მე ხომ მენატრებიან ისინი და სიზმრად აღარ მოდიან, უკვე მეოთხე წელია და სულ ოთხჯერ მყავს სიზმრად ნანახი, რას ნიშნავს, რატომ არ მაჩვენებენ თავს, ხშირად მეუბნებიან ხოლმე დედები, ჩვენ სულ ხედავთო, ნეტა რა დავუშავე მათ, რომ არ მაჩვენებენ თავს? არა, ესე სიზმრით ნუ გადავწყვეთ ჩვენ, ესე იგი ჩვენს ახლობლებთან ურთიერთობას და ზოგადად სიზმარი არის რა უხილავი და ესე ვთქვათ, სულიერი საკითხი, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ამ სიზმრებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თქვენ ნახეთ უკვე როგორი არასწორი წარმოდგენა გაქვთ სიზმარში, რა დაუშავე რომ არ მეჩვენებიანო, ეს უკვე არასწორია ქალბატონო, ეს არასწორი მიდგომა აბსოლუტურად, იმიტომ რომ სიზმრით არ განისაზღვრება ჩვენი არც ღმერთთან ურთიერთობა, არც ჩვენს წინაპრებთან ურთიერთობა და შესაბამისად სიზმრით ნუ ვიქნებით ადამიანები, არამედ მოცემული გვაქვს ღვთისმცნებები, მოცემული გვაქვს ეკლესია და აი ხილული სახით ხდება ეს ყოველივე აღესრულება და აი სიზმართან დაკავშირებით კიდე თქვენ თუ გონიათ რომ რაღაც დასტურის მიიღებთ ერთხელ და მერე არ მიიღებთ და ეს იქნება აღნიშნული რომ თქვენ რაღაცა არასწორად მოიქეცთ, ეს უკვე არის ყალბი სულიერი ცხოვრება არასწორი, რომელსაც ჭირდება სიფრთხილე ქალბატონო და ძალიან გთხოვთ ეს საკითხი გადაამოწმოთ მოძღვართან და წაიკითხოთ სიზმართან მიმართებით ასკეტი მამების დამოკიდებულება და ფრთხილად ვიყოთ, იმიტომ რომ მტერი ჩასაფრებული გვყავს და შეიძლება ადამიანს ეგონოს რომ ერთხელ პასუხი მიიღოს რაღაც მის იმაზე, არც რაღაც ეს ღვთისნებად მიიღოს, სიზმარს დაუჯეროს და მერე უკვე თქვას რომ მე მამაოსგან კი არ ვგებულობ პასუხს ღვთისას, აგერ სიზმრიდან ვგებულობ და მამაო ვინ არის და ცდუნდეს და ხილში ჩავარდეს ადამიანი და ძალიან დიდი ესე ვთქვათ სიფრთხილე გვმართებს ამ საკითხთან დაკავშირებით. კეთილი მაყურებელია, ისე ეთერში ხარ, დასვით კითხვა. მერთმა დაგლოცოთ.
ვარ მუსიკოსი ონკოლოგიური. ინფორმაციები რას და ბოლო შედეგებს შეიძლება ახლა ამ თვის ბოლოსა. აბუში არის მის სამწუხაროდ, ქალბატონო. კარგი. ვარ ოკონდიური ანტყოფი. უძლური ანტყოფი. დიახ, დიახ. ნავან თანეკი ოკონდიური ანბოლო დროს უკვე ჟანრი. მოჩედერები დაგაბრუნდა. ეს ლენდა ბიჭი, დაში ისე როგორ სამბიოდი ყოველ შაბათს ვერა. გასაგებ. დიახ. ნოცულობ ბილისებში დამიწყებულო, ცოტა მეტი დიახ. მარტოც მინა შეიძლება ვიზაურეთ მამამის მედ, მამამის ისევის მერემთან მარხა. ნაი, რამდენიც მისაღები უკმი მოქმედება, უბრალოდ ძალიან მინდა უფალთან ოფისში მისვლა ხოლმე, მაგრამ ძაძლებს ჯავწობა უწყობ ხელს. გასაგებია. დიდი მადლობა კითხვისთვის. დიახ, ქალბატონო, თუ თქვენ ვერ ახერხებთ ტაძარში მისვლას, მე დარწმუნებული ვარ, რომ მოძღვარი, რომელიც თქვენ გაზიარებდათ, არ დაზარდება, რომ მოვიდეს თქვენთან სახლში და შეუთვალოთ უნდა მოძღვარს, რომ მოვიდეს და გაზიაროთ და ვფიქრობ, რომ ეს მოხერხდება და თუ ეს ვერ მოხერხდა, ქალბატონო, მაშინ შეიძლება, რომ აი თუნდაც აქ დარეკოთ და გადმოგვცემენ თქვენ ნომერს და ჩვენ ვიზრუნებთ, აგერ მე მღვდელი ვარ და მეც ვიზრუნებ, რომ მოვიდე და გაზიაროთ და ასე ვთქვათ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ის მოძღვარი, რომელიც თქვენ გაზიარებდათ, ის აუცილებლად გაზიარებთ, მაგრამ შეიძლება ის მოძღვარი არ იყოს ქალაქში ან გადასული იყოს ან რაღაცა და ამ სამსახურსაც თავაზობთ, არეკავთ და გადმოგცემენ თქვენს ნომერს და ვიზრუნებთ, რომ გაზიაროთ. კი ბატონო, რომანი გწერს მამა გურამ შენდობას ვთქვა ანაბარზე მინდა დავაზუსტო ჩემი თანხა მიდევს ბანკში, მე მაძლევს ფულს ყოველთვე ბანკი, ეს ხომ არ არის ცოდვა? არ არის. არ არის, რა თქმა უნდა, ცოდვა. ეს არის ამ თანხას ბანკი, ესე ვთქვათ, იყენებს რა და სხვადასხვა ოპერაციებში და მერე უბრუნებს ამ ადამიანს და ეს არ არის ცოდვა, რა თქმა უნდა. ამაში ცოდვა არ არის, არანაირი და ფაქტურად იწურება უკვე ჩვენი დრო, აი ერთი კითხვაც შეიძლება, ანტიქრისტეს ბეჭედი რომ შემოდის მაგაზე რა სიტყვითო? ანტიქრისტესია თუ არა ეს კიდე? დიახ, ერთი რამ რაც ალბათ მამა გურამ არის, დიახ, თვითონ ეს პიროვნება ჯერ არ ჩანს, მაგრამ ჩვენ ვხედავთ რაღაცას, რაც არისო აქამდე, დაუშვათ რაღაც ნიშნით ადამიანებს, ესე ვთქვათ, წინაპირობები არის. ხო, არის, ხო, განსხვავება. აი რა უნდა ქნას ახლა ქრისტიანმა და რა არის ეს საშუალებები, რითაც ჩვენ უნდა შევიმოსოთ. აი ესე იგი, პირველ ყოვლისა ეს არის რწმენა, ძმებო და დებო. ეს არის ლოცვა ღვთისმოსავი ცხოვრება. თუ კი არის რამოდენიმე წელი დარჩენილი, მით უფრო ეს უნდა გვამხნევებდეს ჩვენ, რომ ჩვენ ლოცვით გავძლიერდეთ, სახარება ვიკითხოთ, ლოცვები წავიკითხოთ, ხშირი აღსარებით, ხშირი ეკლესიურ ტაძარში ყოფნით, ეკლესიური ცხოვრებით გამტკიცდეთ, რომ არ შევორგულდეთ აი ამ ბოლო ჟამს. აი ეს არის ის საშუალებები, რითაც ჩვენ უნდა დაარშევცდეთ. დაარშევცდეთ. სწორი განჯის უნდა არის მოგცეს ღმერთო. დიახ და ესე ვთქვა, სულიერი თვალთა ხედვა კონდეს განმტკიცებული და გაძლიერებული და სულიერად მტკიცედ ვიყოთ რა. რომ აღსარებლობისთვის მოვემზადოთ, რომ თუ კი რაღაცა შეგვავიწროებენ, თუ კი რაღაცა არ შევშინდეთ და არ ესე ვთქვათ, მივიღოთ თუნდაც ის ფხეცის ნიშანი, რომელიც არის აღწერილი აპოკალიფში და მის შეჩერებას ვერ ვინ შეძლებს. ეს მამებს უწერიათ ვერანაირი საშუალებით და ყველაზე მთავარი საშუალება არის ლოცვა. და ღვთისმოსავი ცხოვრება, რითაც აუცილებლად უნდა გამტკიცდეს და თუ კი ჩვენ ვამბობთ, რომ ბოლო ჟამია, მაშინ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაც ამ ქვეყნიურ წუთისოფლის წუხილებს დავანებოთ თავი, მამო. და დიდება უფალს ვიაროთ ტაძარში, ძმებო და დებო და რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ შიში გვექნება გამოკვებისა, მამა გაბრიელი ამბობდა სულ ესე გვეუბნებოდა, რომ რისი გეშინიათო, 40 წელიო ისრაელიანტენ ებრაელები უდაბნოში გამოზარდა მაცხოვარმო. ღმერთი თავად იზრუნებს ჩვენზე და მერწმუნეთ, შეიძლება იმაზე მეტი საჭმელი გქონდეს, ვინემ საერთოდ ქონია. ეს საზრუნავი ღმერთს მივანდოთ და ჩვენ რაც გითხრა უფალმა, უპირველესად ეძიებდეთ სასუფეველსა ღვთისასა და სიმართლესა მისა და მერმე ყოველივე მოგეცეს თქვენ. ეს არის პირობა,
ღმერთი ესეთ რამეს ამბობს. ანუ თქვენ თუ ეძიებთ სათასასუფეველს, მე დანარჩენზე თქვენზე ვიზრუნებოდა. მივანდოთ ეს საზრუნავი უფალმეთ და ვიყოთ მტკიცედ და ვიხაროთ, რომ ვართ ქრისტიანები, განგვეცხადა ჭეშმარიტება და ყავს პატრიარქი ილია მეორე, რომელიც არის ჩვენი წინამძღოლი უფლისწული. ამ სასიამოვნო ნოტაზე დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. მადლობას მოგახსენებთ მოგზენებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ ზვირფას მაყურებლებს კი შევახსენებ, რომ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახდათ ზღვისუბანში მდებარე ბიჭვინთის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით კონჯარია. გადაცემას დიაკონი გურამ გალობლიშვილი უძღვებოდა. ჩვენ ერთმანეთს შემდეგ ხუთშაბათს საღამოს 7-ის ნახევარზე პირდაპირ ეთერში საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულონებაზე შევხვდებით. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.